მოგესალმებით მეგობრებო, დევანდელი ბოს სისტემატიკა იქნება მილების ნაერ სახეობა თანამედროვე გათბობის სისტემებში. რა მილები უნდა გამოვიყენოთ, რა მარკერების, რა სახეობის, სად რა მიმართულებებში, სად რომელი მილი უნდა გამოვიყენოთ. ასევე განვიხილოთ ტექნიკური თვალსაზრისით პრინციპში მილების ექსპლუატაციის, მილების ექსპლუატაციას პრინციპში და მის მიმართულებებს თანამედროვე სისტემებში. ხო, ისე და ისე პრინციპში დავჯერდებით იმას, რომ ჭალებში ხო უნდა ვიხმარო, არ მიცნობთ პრინციპში, მაგრამ ეს ტერმინოლოგია ოტოჩაის ვარ გარაშეს, ხო, იმიტომ რომ ოტოჩაი ვარ, ეს არაფრის მომცემი არა. უნდა ვიცოდეთ თანმიმდევრობა, ეტყვილარმა განაჩვენებს პრინციპში და ეს იქნება, ხო, ეს მოწოდება იქნება იმისთვის პრინციპში, რომ ბოლოს და ბოლოს რა მილები სად უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ამაში არაა ნაგულისხმები, ხო, ეხლა არა ვარ მე ასე ვთქვა პრინციპში ფანატიკოსი ამა თუ იმ სახეობის. ხო, რა თქმა უნდა, პრინციპში ფანატიკოსობა ყოველთვის არის დამღუპველი, რა თქმა უნდა, ამაში დაგეთანხმებით, მაგრამ მიმართულება თვითონ ის, ხო, მილების, ხო, მრავალსახეობა არსებობს ამასობაში, პრინციპში უკვე თანამედროვე სისტემებში, თანამედროვე წყობაში, მაგრამ სად რომელი მილი უნდა გამოვიყენოთ, როგორ უნდა გამოვიყენოთ, ტექნოლოგიური თვალსაზრისით რა არის, საიდან არის პრინციპში, საიდან მოედინება, რა მასალითა დამზადებული და ბოლოს და ბოლოს პრინციპში დავჯერდებით იმას და უკვე გავალთ, ხო, ეს ზუსტად აი ამ საერთო მნიშვნელობაზე, ბოლოს და ბოლოს რომელი მილი უფრო ამასობაში, ხო, რაღაცა ასე ვთქვათ, რატომაც არა პრინციპში და რო შევადაროთ ერთი მეორეში, პრინციპში ბოლოს და ბოლოს კითხვას რომ დავსვათ, ხო, ბოლოს და ბოლოს რომელი მილი ჯობია, პოლიპროპილენის თუ მეტალოპლასტიკის, ხო, ეგრეთ წოდებული შეკერილი პოლიეთილენი. დავიწყოთ თანმიმდევრობას პრინციპში და თანმიმდევრობა თუ გავყვებით რეალობას გადავაველებ თვალს, ყოველს პრინციპში მიმართულება არის ერთი, ხო, ისე ყოველს უცვლელი არის. ამიტომაც ტექნოლოგიური თვალსაზრისით პრინციპში რას არ უნდა იყოს, როგორ არ უნდა იყოს, ერთადერთი ჩვენ რას გვაქვს, ხო, მიმართულებებში პრინციპში ეს არის მასალა, ეგრეთ წოდებული პოლიეთილენი, პოლიეთილენი, ხო, მეგობრებო, აი თავიდან საწყისში დავიწყოთ, აი ეს, ხო, მეტყობა მეგონე, რა ვიცი, რო ვიცოდე საერთოდ პრინციპში ვიცით, არ ვიცით ამას აღარ უგულისხმო, მაგრამ ეს პოლიეთილენი არის, აი მასალა, აი მასალა ეს არის პრინციპში პოლიეთილენი, უბრალოდ პაკეტები, ხო, ასეთ ჩვენ პრინციპში ყოველდღიურ წყობაში ვიყენებთ, ასეთ ჩვენ ვიყენებთ, ხო, ეს არის პოლიეთილენი, ხომ მეტი არაფერი, ეს არის პოლიეთილენი მასალა, აი პოლიეთილენის უკვე შემცველობა, დამუშავება თანამედროვე უკვე 20-მეტ საუკუნეში უკვე მეხუთე თაობის არა, მეექვსე თაობის მილების გამოვიდა, აი მისი ნაირსახეობები არსებობს პრინციპში და მათი ტექნოლოგიური ტექნოლოგიური თვალსაზრისით უკვე დამუშავება ისევ არსებული მასალით, ხო, არსებული მასალით ლიდერზე გავმართა, ხო, პრინციპში რას წარმოადგენს პოლიეთილენი, მივიღოთ უკვე უკვე ის დახვეწილი მასალა, აქ 20-მეტ საუკუნეში მე თუ შემეკითხებით პრინციპში უკვე ძალზე დახვეწილია. შემდეგი პირველი მიმართულება ეს პოლი ეგრეთწოდებული, ხო, მისი მარკერება ახლა გამიხილოთ პრინციპში და უკვე კონდეს წარმოდგენა, ახლა დაფაზა პრინციპში უკვე დამჭირდება შემოტიალება ჯერჯერობით, ავის კიდევ ჯერჯერობით მაპატეთ, რომ ნენელა პრინციპში დავიხოცებით ამაზე, მაგრამ პრინციპში რა თქმა უნდა მთავარი მოწადინება არის, ხო, იქ რა ვიცი პოსტებზე აი გუშინაც იყო კომუნიკაცია, მეგობრებო, არ მიცხინოთ, მაგრამ დისკუსიაში როცა შემოდიხართ, ხო, ჯერ ესეთი უნდა იყოს ანგაჟირებული, ხო, და რაღაცა ტერმინოლოგიებით Google-ის თემაზე, პრინციპში რაღაცა იქ კომპიუტერის თემაზე და Google-ით ტერმინოლოგიების შემოგდებას მოეცლებით. მოგძანით ბატონებო, მე ყოველთვის პრინციპში ღიაა, ღია ჩვენთვის ყოველთვის, თქვენთვის პროსტორად პრინციპში კარები, ხო, ყოველთვის ღია მექნება, ღია დისკუსია მექნება, დისკუსია. ხო, და არა რაღაცა ტერმინოლოგიები, რაღაცა ქუჩის ტერმინოლოგიები, ღობის, ორღობის ტერმინოლოგიები, ჩაიხედეთ მეგობრებო და გადახედეთ, ხო, თუ ისწავლეთ პრინციპში, ის მაინც აიღეთ და გაიმეორეთ, ხო? ნუ შემოდიხართ კონფლიქტში. რაღაცა დისკუსიაში რომ შემოდიხართ, ხო, და იმ არსებულ თემაში ახლა გათვისნობიერებული, ნუ მინიმუმ პრინციპში სასაცილოა, ხო, რაღაცა ტერმინოლოგიების გამოყენება და ვითომ ბოდიში უნდა ვიხმარო, ეს იყოს სიტყვებზე დაჭერა ახლა. სიტყვებზე დაჭერა 20-მეტ საუკუნეში, აი ეს რაღაც ციტატები პრინციპში უნდა ვიხმარო, მაპატიეთ. ან და თანდათებით, იმიტომ რომ ხანდახან პრინციპში ძალიან ნერვების მოშლელი არა, უკვე და დაღლელი არის. შეიძლება თამას დაანებით თავი, ნუ უეცდებით, ხო, რაღაცა პრინციპში იქ, ხო, სპატიშკა რო იყვიან პრინციპში რაღაცა ზუგში, რა ქვია, დანის დათქმას და ასე შემდეგ. შემოდი დისკუსიაში. კონტაქტები გაქვთ, მათ ყოველთვის პრინციპში გახსნელი ვარ, ხო? ხედავთ, ხო, მაგ არის ღია დისკუსია, ყოველთვის პოსტებზე იდება, ის უცდილო პროაზებული თემა იყოს წარმატებული. და რა რაღაცა ზოგიერთი პრინციპში ვითომ აგარებ რიჭები ხო რო გონია თავი პრინციპში არც ეგარა ხო პრობლემა პრინციპში და სხვანაირ თემატიკაში პრინციპში იქ სხვანაირ აკუსებში განვიხილოთ, მაგრამ არა მოსაწყენი არის, არ მაინტერესებს მე ეს თემატიკა, მე მაინტერესებს შეიძლება პროფესიონალური თემატიკა. ამიტომ შეიძლება თუ არ გაინტერესებთ ჯგუფი ხო არა პრინციპში მათ ხო ჯგუფში არ იყოფები თქვენ წყობაში, დატოვეთ თვითნებურად დატოვეთ.
მოეცდებით იმას პრინციპში, რომ წაბიწოთ ის, რაც არ იცით პრინციპში და სხვა ადამიანებსაც არაზრდოთ იმის საშუალებას პრინციპში, რომ ეს თემატიკა განვავითაროთ. და თუ კი ვიცით, მობრძანით ბატონებო, გადაგიგეთ მე თუ ვიდეოს ჩამოყალიბდებით, ხელ შემოგართმევთ. ჩემზე უკეთესები არსებობს, ეს ხო პრინციპში ცხადია, კაცო და მე ეს ყოველ პრინციპში მიხარია. ხო, ყოველს უნდა არსებობდეს ადამიანები პრინციპში ჭკვიანზე ჭკვიანი. მოკლედ რეზუმირება არის, ასეთ პრინციპში რომ შეეშვით იმას დაანებეთ, თავი შემოდით ჯგუფში და ჯგუფში ვინც იმყოფებით პრინციპში ხოლოს შემატეთ, ხო? ან შემატეთ პრინციპში ამ არსებულ თემატიკას და არა პრინციპში რაღაცა მიკიბულ მოკიბულების, რაღაცა ტერმინოლოგიების გამოგდებითი, რაღაცა შემოგდებითი, რაღაცა ციტატების ხმარება. დაანებეთ და Google-ას, და Google-ის მეშვეობით რაღაცა გვანახეთ ისა წარმოადგენ თქვენ კიდევ ეჯიგე გაგიმეორებთ პრინციპში და უმეტესობას ეხება ეს, იმიტომ რომ ის ასე წარმოადგენთ ის უნდა აჩვენოთ, ხო, საქმეთ, საქმით. სიტყვა რა თარა, საქმით არა. ივანის რაღაცა კომპიუტერის და Google-ის ეს თემატიკა პრინციპში არაა მიღებული, პრაქტიკა უნდა იყოს გამომავალი და იმ პრაქტიკის დონეზე უნდა აყალიბდებდეთ არსებულ დისკუსიას, არსებულ მიმართულებებს, არსებულ კონცეფციებს. ხო? ესაც ორიოდე სიტყვით მაპატია პრინციპში, მაგრამ ახალ ნეურონების მოშლილი არის. დავიწყოთ ისე დაუბრუნდით თემატიკას, არსებული თემატიკა. ახლა ჩემი ეს კიდე ერთჯერ და ერთჯერ პრინციპში ეს სტანდარტით იქნება, რომ ეს მტკიცებულება რომ იცით რა გინდა თუ არა. არა, აქ პრინციპში ხო, აგზავნით არაფერი, მიმართულება არის ასეთი, მეგობრები, იმიტომ რასაც არ უნდა აკეთებდეს ადამიანი, როცა არის პროფესიონალი, ხო, საკუთარი საქმის, ის შესაბამისი გამოცდილებას უცხო გაერლის უკვე ყალიბდება რაღაცა კონსენსუსი, ხო? ამ კონსენსუსებზე დაყმობით პრინციპში არაერთი მოგვის მოსულია მე შეცდომები, უშესწომა რავინ არასებობს. ვერ ვიტყვი მე რომ ძინა ჩამოვედი და ანგელოზად დავიბადე და ბოდიშ პრინციპში და უკვე მილები მეჭირა უკვე ხელში დაბადების თანავე. არა, უარავი შეცდომები დამიშვა, უმრავ შეცდომებს დაუშვა. რა თქმა უნდა, ეს არის პრინციპში ჩვეული მომენტი, ხო, მაგრამ შესაძლებლობის გამოსწორება, სწავლა, გაფიცნობიერება, ჩაწვდომა სიღრმისეულად, აღმოფხვა, ხო, Google-ის მეშვეობით არა, საკუთარი პრაქტიკის პრაქტიკიდან გამომავალი, მეგობრებო, ამას გულის ხომ, იმიტომ რომ Google-ში იმდენი რამე წერია, რომ შეიძლება პრინციპში იქაც დაჯერდეთ იმას, რომ აიღოთ და სახლი აფეთქოთ და თურმე ეს გაიყოფილო. ამიტომ შეეშვით ამას, დაუბრუნდით პროფესიონალურ საქმიანობას, სასაც კი ამიტომ ჯგუფსაც ქვია, ხო, საერთოდ პრინციპში ჯგუფსაც თქვია, ხო, სატექნიკოს და ფორუმი. სატექნიკოს და ფორუმში არის მრავალი პრინციპში ასპექტი, ხო, ის მნიშვნელოვანი პრინციპში ასპექტი არის, რასაც უნდა გაევლოს ხაზი. ტერმინოლოგიები ხა პრინციპში რომ დავანებოთ ყველაფერს თავია, გუშინაც იყო, ხო, იმიტომ რომ არის მით ადამიანებს გათვისნობიერება, იმიტომ რომ სანტექნიკურ ტერმინოლოგიაში, საერთოდ დიდავრულ ტერმინოლოგიაში ის რომ მიღებული არის, ეს არის მის ადამიანი, იმიტომ რომ ის ფიზიკურად ანგაჟირებული არის, მათი ფიზიკა მათემატიკა არაა, ხო, რა თქმა უნდა, ფიზიკა მათემატიკაზე არის დაყრდნობილი, უშუალოდ პრინციპში არსებული თემატიკა, არსებული მიმართულება, მაგრამ ეს ტერმინოლოგიები დაუშვათ პრინციპში ძალიან ბევრი არსებობს, ხო, დაუშვათ ბოჭკა, ხო, უმეტესობას პრინციპში ხა ვადანაგრევადი, უცხლის გამაცხელებელი, ხო? სატექნიკურში, სატექნიკურ თემატიკაში უკვე ერთიმეორეს როცა არის პრინციპში ანგაჟირებული და პროფესიონალი არის საკუთარი საქმის, იქ უკვე ერთიმეორეს პრინციპში ეს ჩამოყალიბებული ტერმინოლოგია არსებობს უკვე. ეს პროფესიონალურ ენაზე არის ჩამოყალიბებული ტერმინოლოგია და არა პრინციპში რაღაცა ქუჩის, ხო, რაღაც რაც გუშეში აქვს პრინციპში ორღობის თურმე ტერმინოლოგია. ორღობის ტერმინოლოგია ქარაფი არა. ნასოსის მაჩვენებელი რო არის პირდაპირ პროფესიონალ დამოკიდებული მის წნევაზე, ხო, წნევა, ხო, წყლის სვეტი, ხო, მეტრი. ხო, მეტრი წყლის სვეტი. წყლის სვეტი არ ეგულისხმება ეს მაინც და მაინც პრინციპში ვერცხლის სვეტი, ხო, იმიტომ რომ აქ ტერმინოლოგია არის, გრაფიკი არის, იქ მე პრინციპში გავმარტე, ხო? გრაფიკში ყოველს არის ნაშენები აში. აშის მიმართულება ის მეტრი ნაგულისხმები არის. აღარა აქ მიწერილი. იქ არის ნაგულისხმები უკვე, ის უნდა ადამიანმა იცოდეს და თუ არის, უნდა დაანებოთ თავი, კაცო. ხო? ან ნუ შემოდიხართ დისკუსიაში, როცა არ ხართ ანგაჟირებული ამ თუ იმ საკითხში და დაანებეთ თავი, თუ სწავლეთ. ისწავლეთ თუ არა გააჩვენეთ საერთოდ. ასეთი მიმართულება მეკრება მე თქვენს მიმართ. ამიტომ ტერმინოლოგიები არის ყოველთვის პრინციპში ნახმარი და სატექნიკური ტექნიკური ტერმინოლოგიები თანამედროვე ჰიდროლოგიურ მიმართულებებში არის სულ სხვადასხვაა. სხვა მიმართულებით არის და ამიტომ არა ასტანდარტია ადამიანმა რო იხმაროს პრინციპში კილოჯოული, ხო? როცა არის პრინციპში კი ბატონო გამოთვლებში კომიგებული არის კილო გამოთვლებში, გამოთვლები ქვია როცა ზივარ მე და ვითრუკი რატომის სისტემებს, ხო? ეს აი პრინციპში უკვე სულ სხვა თემით მინდოდა და ამეც პრინციპში, მაგრამ უკვე ისე დონეზე არის მისული პრინციპში ეს კონსენსუსი ჩამოყალიბებული პრინციპში და ხანდახან ძალიან ევროპის მოშლილი არის, რომ მე ვითმე ხოლმე უკვე, ხო? არა, რომ მე ანგელოზ კიდევ ეჯდაჯი გამარტა, მაგრამ შეეშვით აი მას პრინციპში რაღაცა, ხო, შემოგდებით რაღაცა თემატიკას, კაცო, შემოდეთ დისკუსიაში, მობრძანდით. გამოგართმევთ ხელს, გააკეთოთ, გადავიღოთ ვიდეო, ჩამოვშდეთ, ჩამოვაყალიბოთ, შევიდეთ დისკუსიაში და მაჩვენეთ ვინ ახართ და სამოდგეთ ბოლოს და ბოლოს. დაანებეთ ამ რაღაც პრინციპში ჭყარებში კაჩაობებს თავი, ხო, მოდით საქმეს გვაშვენოთ ერთმეორე, საქმის პაიქრობა არის ყოველთვის საქმეთ, ხო, მე საქმეს ვაკეთებ. ამით არ ბლატაობ რაღაცა მარკებს არ ვიწე, მაგრამ მე საქმეს ვაკეთებ, როცა ხსნი რაღაცა თემატიკას, ის არის დამოკიდებული და დაფუძნებული საქმეზე. საქმე მაქვს გამოვლილი, საქმე მაქვს, მე აი ეს პრაქტიკა მაქვს გამოვლილი და ვიცი მე ეს საქმე. ჩემი საქმე მეხალისება, ჩემი საქმის პროფესიონალი ვარ, ჩემი საქმის მიმართ პრინციპში მე მხოლოდ სიამოვნებას მაღწევ, არა მარტო რაღაცა ფიზიკო, რა თქმა უნდა, ფინანსური მხარეა, აუცილებელი ფაქტორია, მაგრამ პირველ რიგში ჩემთვის ეს არის სიამოვნება.
ხო და ამ სიამოვნებას მომიშლი დაანებეთ თავი. Tu gjerav ta principshi shemodihar zgubshi da khard gatsrenalebuli da dagjerdebit da daijere principshi ik tqulis mersat verapis ver gaigunot imtoro ik mimartulebebi aris svan chventan chven zgubshi ar ikneba ragasa tqulili nakhmari imtoro ik mimartuleba aris professionalo amitomasa principshi u kidaje gamartalo terminologiebi aris qolts principshi paralelo differentialuri differentialuri saro tsmuda paralelulo gavarot imtoro terminologia kilojoulebi paskale om kilogrami იქნება კილოგრამები არა მიღებული ნახმარი კი ის ითולהა გამოთვლითი არის ყოველ სპეციფიკაში 1 კილოგრამი 1 კვადრატულ სანტიმეტრზე ხო ასე ხوار ლავიწყებს პრინციპში მნიშვნელობას ხო ყოველ სამიტომ მიღებული არის ბარ ხო ყველა მიმართულებებში ხა იქ რაღაცას შემოგდებული იყო კიდე ფრაზა სისტემასი რაშუაში არის სისტემასი ნასოს ან თავისი პრინციპში წარმადობა ხო ის არის დამოკიდებული ყოველ სპეციფიკაში ხარჯი ხო პრინციპში იქ ნაჩვენები იყო მე ყველაფერი არის ყო ნაჩვენები პრინციპში ხო რაღაცა სასაულები ხო არ მომიტანია არის ნაჩვენები პრინციპში ხარაქტერისტიკი მისი ფულ ხო ხარჯი და მისი პრინციპში სიმაღლე ის ყოველს არის პირამიდა პროპორციული პრინციპში მაგრამ აქ როცა არის მითითებული მეტრი აქ ზუსტად ნაგულისხმები არის მეტრი წყლის სვეტის ხო რაშუაში არის მეწყლის სვეტი და ასე შემდეგ ეს არის ყოველ პრინციპში სიმაღლე ვაპირდებით ხო სიმაღლე იმიტომ რომ აქ როცა გვაქვს პრინციპში 1 ხო ნიშნული ეს ნიშნავს იმას რომ აქ ხარჯი გვაქვს მეტრ კუბიჩისკი ხო ანუ მე კუბურ მეტრებში ეს მაქსიმუმებია ხო საათში ხა აღარ მიუწერ ხო ამის ყველაფერს ხმარება პრინციპში ტერმინოლოგიებში რაღაც სასაცილო დონეზე დავა იმიტომ რომ აქ როცა არის პრინციპში ნახმარები ხარჯი ხო აქ უკვე იგულისხმება რომ პრინციპში 1 კუბი საათში მაგრამ 1 კუბი საათში არის ნაპური ნაპური არის ყოველთვის პრინციპში განსაზღვრებული ხო არის გრაფიკი ხო ბევრჯერ უნდა ასახულია და ეს ყველაფერი უკვე აქსიომები არის ხისება აღაჭდება პრინციპში ხო რომ ნიშნულზე ეს არის უკვე მეტრი მაგრამ მეტრი არის ნაგულისხმება იმიტომ რომ აქ აღარ ჩაწერდნენ იმიტომ რომ მიღებული არის ტერმინოლოგია მეტრი წყლის სვეტის არის ნაგულისხმები 4 მეტრი 5 მეტრი 1 მეტრი და ასე შემდეგ 1 მეტრი ნიშნავს ხო 1 მეტრი რას ნიშნავს ახლა ფიზიკა აღარ გვეშლება ხო წყლის სვეტის პრინციპში 10 მეტრი ეს არის 1 ბარი ახლა დაუბრუნდეთ აზებს აზების სწავლა დავიწყოთ ამიტომ ესეთი არის პრინციპში მიმართულება და ეს გუშინდელი ასე ვთქვათ პრინციპში მიმართულებები ასე ვთქვათ მოკლედ ხაზე გავუსვი და ჯგუფის წევრებსაც პრინციპში ეს რა ვიცი მოკლედ რეზუმირებით მეგონი განსაზღვრება უკვე მიიღეთ და ანუ თავი პრინციპში ამასა უხეში კონცეფციებში რა ვიცი დისკუსიას შემოსვლეს შემოდით პროფესიონალურ დონეზე დავუბრუნდით ახსენებულ საკითხს რაც შეიძლება პრინციპში მაქსიმალურად შევეცდები ხა ჩამოვაყალიბო არსებული თემატიკა და ბოლოს და ბოლოს პრინციპში უკვე უნდა ჩამოყალიბდეთ ჩვენს უკვე თემატიკაში პრინციპში რასაც ნიშნავს პრინციპში მილების გამოყენება ამ ათონის აღიობაში ბოლოს და ბოლოს პირველ რაც იქნება პრინციპში და ასე ვთქვათ არსებულ თემატიკას რაც შეიძლება ეს არის მილების გამოყენება ეს არის პრინციპში ხო სხვადასხვა სახეობის მილები არსებობს გასახეობის ამას პრინციპში ხა გაგიმარტავთ და ყველაფრის პრინციპში თანამედროულად გავყვებით აი, აქ ნიმუშებზე პრინციპში ხედავთ ხო? არის ნაშვენები ხო? ეხა ეს ბოლოს შემოვიტოვოთ პრინციპში, იმიტომ რომ სპილენზი რა თქმა უნდა არის ეს უკვე უმაღლესი დონე ხო? ეს არის პრინციპში უკვე უმაღლესი ხარისხი და ასე შემდეგ. ვა, კიდე აი ეს სახეობები, ეს იქნება ცალკე განსაზღვრული, ეს იქნება ცალკე განსაზღვრული. დავიწყოთ ეხა ის რაც უნდა მეთქო მარკირება ეს არის, ეგ აღარ დავწერ ეხა პრინციპში აქ დაფაზე, თუმცა პრინციპში მარკირება ხო? ახლა არ შეგეშლებოთ მარკირება თია. აი ეხა დაჩვენოთ მოკლედ პრინციპში და ამასაც მიხვდებით ხო? ყოველს მარკირება მილებზე არის დატანებული. აქ არაფერი პრინციპში არა რაღაცა სიხის სისტემა, სასაურები რა ხდება, ყოველს რაც გვიჭრავს ხელში, ხელში რაღაცა გვიჭრავს მასალა ხო? ახლა თუ არ ვიცით რა მასალაა და რა წარმოადგენს ეხა მოდი სიმართლე ვთქვა, ეხა უმეტესობა 90%-მა არც ის რომელი სადონა გამოიყენოს და ახლა პრინციპში ის არ ვიცით რომელი სადონა გამოიყენო, აი ამ დონეზეა ზუსტად ის კონცეფცია დასული პრინციპში რომ ოთხე ჩაება. აი ესა აი მიმართულება მეტი არაფერი, აი ეს არის საქმე და ეს დაცინო არაა. ბევრს უგონია რაღაცა მე პრინციპში თვითონ რაღაცა ჭყალებში ბლატავ და დაცე არავის არაფერს დაცინება. უბრალოდ სწავლა აგინოთ თქვენ პრინციპში და მიმართულება და როცა გასავლით ადამიანს ის წაგინოთ. ხო, აქ შემოდიხართ რაღაცა დისკუსიაში და თვითონ რაღაცა ჭყალებში გამოგელიჯოთ რაღაცა ტერმინოლოგიაზე, ინტერმინოლოგიას, ბოდიშ პრინციპში და რა მიხმარო ზუკანს აღებით გამოიკიდებით ხოლმე. შეეშვით ამას. ისწავლეთ. თუ არ გინდათ დაანებეთ თავი, კაცო, წადით ხო? მე ხო ბევრჯერ მითქვია პრინციპში, რომ ბეტონის სამგროში არის ვაკანტური არის, იქ ვაკანსიები პრინციპში და მიბრძანდეთ და იქ პრინციპში დიდი ჭკუა დაზრუნება არ დაგჭირდებათ. მე შოკი წელზე და პირველ ზარზენამი რო იტყვიან, აი დაუბრუნდეთ ახლა თემატიკას PPR. განიშნულება პრინციპში ნიშნავს ეს არის პოლიპროპილენი. PPR, ხო, ამიტომ ვიცი მე პრინციპში როცა მე ხელში მიჭირავს პრინციპში ეს ზეთ უნდა შევხედო პრინციპში და მის მარკირებას უნდა გავითვა გავითვალისწინო და გადა ეხლა ბრენდებს მე არავის რეკლამას არ უწევ პრინციპში, მაგრამ უნდა გათვითცნობიერდეთ, ხო? აი PP, ხო, PP, ეს გინება არა, აი, ახლა და რომ მოვიტანო ფოკუსერება PPR. ყოველთვის არის დეფიციტი. ეს ნიშნავს რა? პოლიპრობილენი, ხო? R. ეს არის პოლიეთილენის გიჩვენეთ პრინციპში ის აკას არის უბრალოდ, იმიტომ რომ შემცველობაში პოლიპრობილენის მასალაში პოლიეთილენისაა. ის უბრალოდ პრინციპში, როცა თუ არ მოხდებოდა
მისი ეგეთწოდებული ხო კატალიზატორი, მისი კატალიზატორი არის პრინციპში ეს პროცესი არის, მე ავსენი ხომ, ქონდა და პოსტი პრინციპში პოლიმერიზაცია ხდება. ზუსტად იმ პოლიეთილენის მასალის გამოყენება ხდება პოლიმერიზაცია. თუ წინაანდელ შემთხვევაში გვექნებოდა ზუსტად ის პაკეტი, ხო, ახლა პაკეტს მეგონი ცელოფანს სისტემაში ვერ გამოვიყენებთ, ხო? არსებულ პაკეტს მეგონი სისტემაში ვერ არანაირად გამოვიყენებთ, გარდა იმისა, თუ რაღაცა მის პრინციპში არ შემოახოვეთ რაღაცა, ხო? კაუჭებით. ამიტომ როცა ხდება პოლიმერიზაცია, გამოდის მასალა, რასაც ქვია პოლიპროპილენი, ხო, ის უკვე განისის უმუშევრად გადის იმ ეტაპს, რასაც ქვია პოლიმერიზაცია. პოლიმერიზაცია არის ეს უკვე ქიმიური, ხო, ქიმიური არა პრინციპში მიმართულება, იმიტომ რომ ქიმიის გარეშე აუკვე შეერთება, ხო, ხდება ორი მასალის ერთიმეორის უმუშევრად, ორი მასალის მოლეკულა რაოდენობაზე ერთიმეორისთან შედარებული უმუშევრად შერწყმა. ამიტომ გამოდის პოლიმერიზაცია. პოლიმერიზაცია არის ეს პრინციპში უკვე პრინციპი, თვისება, ხო, ეს არის მიმართულება, რასაც ხდება ორი მასალის ერთიმეორისთან დაკავშირება. ამიტომ გამოდის ის მდგრადი, ხო? რამდენ შემთხვევაში იქნებოდა ზუსტად ისე გაჩვენებით. P, ხო? საერთ პრინციპში P მარკირება პრინციპში ეს არის უკვე პოლიეთილენი, პოლიეთილენიდან იწყება პრინციპში უკვე აზები, პოლიეთილენიდან იწყება ყველაფერი პრინციპში საწყის და იქიდან უკვე ასებული დანამატებით უკვე და რა დანამატებია და სადრა პრინციპებზე არის ჩამოყალიბებული, მოდით აი ამ თანამდებობას გავუკეთ. დღევანდელ რეალობაში თუ გადავხედოთ პრინციპში და დავიცხებთ უკვე თანამდებობ დონეზე, რა გექნება, ხო? და რა სახით ჩამოყალიბდები მე? უფრო პრინციპში რა იქნება, ხო? ახლა ეს ასებული ნემილი მაგდალენა ხასებდათ პრინციპში გამარჯვი, რომ ცოტა უხეშხარება ქონდეს, ამიტომ ჩამოყალიბდა ხა კონცეფცია და გავუკეთე ხა თამინდებულად, ხო? თამინდებულად რასაც ვქვია პრინციპში მიმართულებას ეხა ვაგვირდებით, ხო? აი აქედან ამ პრინციპში დამასაც შეატყობთ, აი ესე თამინდებული იქნებოდა. არის ჩოლებრივი პრინციპში ეგეწოდებული, ხო? მარკირება, ამიტომაც ახ ამას PPR, ხო? PPR PN 20 PN 16 PN 20 ეს ნიშნავს იმას პრინციპში, რომ ის მაჩვენებელი 16 20 რა თქმა უნდა არის მითითება პირდაპირ რო არის წნევის მაქსიმალური ზღვარი, მაგრამ თვითონ პრინციპში მარკირებაზე შემდეგ უკვე მონაცემებში იქაც ხომ პოზე პრინციპში ნაჩვენები და გამარტებული რომ აი დაუშვით პრინციპში 2 მილიონი შევადაროთ 1 მილიონისგან, თქვენ წარმოიდგინეთ ეს უმეტესობას მეგონი დღესაც პრინციპში სასაურად გვენია, არავითარ განსხვავება არა აქვს. მაგს არ თხოლო პრინციპში გამოყენება, ამისაც შეიძლება გათვალის სისტემაში და ამის ვერ ვარ დაჯერებული პრინციპში, აი მაინც და მაინც მინა ბოჭკოვანი ხო რისთვის, ხო? ეგ ის არის პრინციპში, რომ მას აქვს ეგეწოდებული ლინიენა, ხო? გაფართოების კოეფიციენტი უფრო არის ნაკლები, მაგიტომაცაა მოგონი რეზულტატი ის მასალა, რასაც ქვია მინა ბოჭკო, ბაზალტის ბოჭკო, ხო? სხვადასხვა არის ბაზალტის ფერების და შესაბამისად პრინციპში განსხვავება, მაგიტომაცაა მწვანე არის, ეს არის პრინციპში ნახმარი უკეთ. თვითონ მარკირებაზე საწერია. ამიტომ ეს თუ არ ვიცით და გაზრებული არ ვარ, რატო ვიხინოთ იმას პრინციპში, რაც არ ვიცით, ეგაა საინტერესო. მაგრამ თვითონ წარმოებას უკვე უწერია, აქ არის მაგრამ ბინა ბოჭკო რატო, იმიტომ რომ მას გაფართოების კოეფიციენტი ქონდეს ნაკლები. ხო, მეტი არაფერი, თორე გათვლის სისტემაში ამის გამოყენება შეგვიძლია, არსებული მილის. არაფერი არ დაშავდება. ის უბრალოდ პრინციპში როცა უმეტეს შემთხვევაში და ამასობაში 90%-ს ვაგვირდები პრინციპში რომ პირდაპირ ჩაყრიან, არავითარი კომპენსირება, არავითარი პრინციპში იმის ეგეწოდებული თუდანაკლებს თავი დავანებოთ, ხო? კომპენსაცია, იმიტომ რომ გაფართოების შემთხვევაში ზუსტად ეს არის გასათვალისწინებელი. თუ არ ვიცი მე ამას რა გაფართოების კოეფიციენტი, ზუსტად იმ კომპენსატორის გამორიცხვის ალბათობით მილის დაზიანების ალბათობა უფრო მეტია, იმიტომ ის არსებული ფიქსს როცა არის დაერთებული უკვე განის ზუსტად ამ არსებულ სტიგზე უკვე ეგეწოდებულ ნაგრუსკათ, ხო? აქაც იმას მიწურავ, მაგრამ ეს ფიტიკი როცა მე გაჩერებული მაგ და იმ საშუალებას ავაზრებ კომპენსირება მოახდინოს, ის აწובה. დროთა განმავლობაში არსებული სტიკი აპარებს. ეს აქსიომებია, ხო? ახლა ყოველ კვირეულად კვირაში 10-20 ზარი შემოდის, ამას ფიქსება აჭდება პრინციპში გვიშველეთ გასკდა მილი სამოძებნოთ. აი ესა, აი მიმართულება პრინციპში, ხო? აი მიმართულება ზატო არ მითვალისწინებთ, ეგაა საინტერესო, ხო? იმიტომ რომ აი ეს პრინციპში დაჯერებულები ვართ, იმიტომ რომ პაული პრობლემები თულო მაგარია. მე არ ვიზახი იმას პრინციპში, რომ ცუდი მასალაა თუ კაი მასალაა. ხო, ის კაი გამოთქმა. ინდიოს რა თუნა აიფონი ხო ინდიოს უნდა პრინციპში რა ხო უნდა მის 7 სტარი და 7 სტარი პრინციპში უნდა იმან განავითაროს ის თავის პრინციპში მიმართულება რას ესმის მას არ ჭირდება აიფონი ასეთი მიმართულება არის თუკი პრინციპში ახლა მოტრიალებული ხრები გვაქვს ასეთ პრინციპში და ასეთი ტერმინოლოგიაა ხო რუკინისტო ის არამირას ნუტაროში არ ბელარუსკები ვართ უმეტესობა პრინციპში მან დაარებოთ თავი იმიტომ რომ მისი გამა მისი მოხმარების მისი სტატუსი ერთია მილი გვაქვს ხო მასალაა ეს არის ერთი აქ რაფერი არ შეიცვალა მაგრამ მისი გამოყენების სტატუსი იცვლება იმიტომ რომ აქ უკვე ჩარევა ადამიანის და მიწმითუმეძეს უხეში ხო უისი გაუნათლებელი ჩარევის ალბათობა არის 100%-დან 99% წარმოიდგინე 1% მხოლოდ ადუღებს იმ ეგეწოდებულ პრობლემებს დღევანდელ 21 საუკუნეში პრინციპში გამარტო ხო იმენა დახვეწილად ხო ტექნოლოგიური თვალსაზრისით ყველა ნიუანსი არის გათვალისწინებული და მაგიტომაც ხო გამოყენება მაგიტომაცაა პრინციპში მიმართებული რომ მას იმ
იმის ჩარევის ალბათობა აქ არ ჩარევა, ალბათობა რას ნიშნავს პრინციპში ხო? ხვდებით ხო? ეს უკვე ეს პრინციპში გავმარტოთ ხო? ეს არის 1 2 3 4 5, არა ხვდებით ხო? უთხოვზე ამაზეს გაჩვენებთ პრინციპში პრაქტიკულ მხარესას ხო? დატაკებას უძახით. ხო, წარმოგიდგენთ ამ ტერმინოლოგიისთვის უნდა გამოვიყენო. ხო? უთხოვზე შევაერთეთ 1 2 3 4 5, იქით მიხომ დაურეკავ პრინციპში და ის 5 წამს უკვე მოემატა 3 წამი გამოვიყენეთ და ზემოდან დააჭდა. შემდეგ ნეტა რა ხდება ხო? ეგაა საინტერესო. აი გადამაში პრინციპში იმასაც ვეხედავთ. ხო? ხო, ხვდებით ხო რასაც გეუბნებით? აი ახორცლება პრინციპში უკვე შედუღება, ხო? მოხდა ეგ ეწოდებული პრინციპში უკვე ადგეზია, ხო? ადგეზია. გვასწოს ხო რა არის პრინციპში? მას არის მასალასთან შეერთება. მოხდა ადგეზია პრინციპში, მაგრამ შეგინთ არის რაში რა ხდება? შეიძლება დაინახოთ აქ, აი კარიერაში ვერანაირად თუ დაინახოთ, იმიტომ რომ აქედან სპეციფიკური მილის გაგრძელება არის. თქვენ სისტემას უმეტეს შემთხვევაში დამკვეთებსაც ეხება და სპეციფიკური იბარებთ აი ეს, მაგრამ შეგინთ რა ხდება? ვიცით, ახანაერთა მიხო რანაირად დაადუღა ხო? მიხ არ მიცხინოთ ახლა პრინციპში ხო სახელი მიხო ეს არაფერს არ ნიშნავს ხო? სიტყვას მე გამოვიკიდებით, ეს არის ხო აღა. ანეკდოტი ანეკდოტი არისო, ეს თემატიკა არის პრინციპში, აი მიხო შეადუღა და იქით გვერდზე კოსტამ დაურეკა ხო? ამასობაში მარა 1 2 3 4 5 ხო თითებზე დათვლით. ოემატა იმას 3 წამე, ამასობაში მიხო მე აიღო ვერ გათვალა პრინციპში და დააჭირა პრინციპში და შეიტანა შეგვით. შეიტანა შეგვით, მარა ის შეიკუშა, ის პრინციპში რა არის შევიწროებული უკვე. აი იმას ქვია უკვე ადამიანის ჩარევის ალბათობა უნდა იყოს გამორიცხული. ამას ვერ გავაკონტროლებთ ჩვენ. მაგიტომაც არის მიმართულება დღემდე პრინციპში არ არეკომენდირებული. კი არა პრინციპში, იმიტომ რომ მისი გამოყენება, მის გამოყენებაში ტექნოლოგიური თვალსაზრისით არის ადამიანის ჩარევის ფაქტორი 100%-დან 99%. 1% არის თქვენ წარმოიდგინეთ უკვე სოფლიოში ეს არის მტკიცებულება, ეს არის აქსიომები, ეს არის სტატისტიკა, ხო? რომ 1% მხოლოდ დღევანდელ რეალობაში იცის რა წარმოადგენს პოლიპრობლემა და მისი შედუღების პრინციპში და მისი ჯერაც დიფუზია რა არის შედუღება და პრინციპალურად პრინციპში რომელი უნდა გამოიყენოს, მხოლოდ 1% წარმოიდგინეთ, 99%. აი ზუსტად აი ესეთ თვისებითაა 1 2 3 4 5 ატაკეთ შეგინთ რა ხდება პრინციპში ავიცით. აი მაგიტომაც არის მასალა პრინციპში გასათვალისწინებელი, იმიტომ რომ უამრავ ფაქტორზე არის, ხო? იმიტომ რომ ამის იდეალურად შედუღების პრინციპში პრობლემა არ არსებობს. იმიტომ რომ მოგონულია, ხო, ტექნოლოგიები, ახლა ტექნოლოგიები წესებითაა უკვე პრინციპში 20-ე საუკუნეში, მეხუთე, მეექვსე თაობის უთოებისაა შემოღებული, ახლა ტყილარაა შემოღებული, ხო, მაგრამ ნენელა გამოდის, თქვენ წარმოიდგინეთ პრინციპში, იმიტომ რომ ჯერესეთი გადავიდა უკვე, ხო, ევროპა გავიძახეთ პრინციპში, მაგრამ გადავედით უკვე PPRCT-ზე, ხო, ამასაც ნიერ თამდიროლად გაუყვებით პრინციპში და ამასაც აკეთებს რა არის წარმოადგენს პრინციპში PPRCT-ზე, აი სამი პრინციპში გვაქვს მიმართულება, ანუ ჩვენი მიმართულება არის პრინციპში და აი ამას რომ გამოვიყენოთ პრინციპში, მაშინ გვექნება უკვე ის სათაური პრინციპში რა იქნება ყოველი სისტემები დახვეწილი, მაგრამ თქვენ წარმოადგენთ აქაც უკვე ადამიანის შარავის ფაქტორი არსებობს. იმიტომ რომ სხვანაირად შედუღება ვერ გახორციელდება, მაგრამ იმას რასაც ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ, აუშვათ ახლა მემონტაჟს მე თუ ვერ გავაკონტროლებ, აქ რანაირად გადააბა, რანაირად გავაკონტროლებ, ხო? რომ მილი გადამული არის კიდე ერთჯერ მეორე პარჩას, ხო? შედუღება გახორციელდება, მაგრამ მე ხედავ მხოლოდ მურთას ზემოდან, ხო? რანაირად უნდა გავაკონტროლო, შეგით რა ხდება? მხოლოდ როცა ჩავთვა, იმიტომ რომ აქ დაბოლოებაზე დაუშვათ პრინციპში უნდა მივიღო 12 ლიტრა წუთში, ამასობაში გვა გადამეტებული, გადახურებული, შეკუშული არის ამასობაში 12 ლიტრის ნაცვლად ვიღებულოთ რამდენს, ხო? 3-4 მიზეულად შეიძლება მივიღოთ საერთოდ პრინციპში 2 ლიტრი. ამასობაში მე უკავშირდებ ბოლოში რემონტი დაანთარა და ვეძებ უკვე პრობლემას, ხო, სადრო არის. მე რომ ვეძებოთ ყოველი გადავა, მაგრამ ამასობაში ეს არსებული გადამები დაწნეხილიც არაა და უკვე ჩაკვლელია რეალთან ქვეშ. აი ეს არის რეალობა, რეალობას უნდა გავუსვროთ თვალ. გავუკეთეთ ხო თარმიდურულად პრინციპში, ხო, ავსახეთ, ხო? განმარტება იმის რომ არის ჩვეულებრივის გამოყენებას, ჩვეულებრივად შეგვიძლია მხოლოდ მარკირება უნდა ქონდეს. P0C, P0C ეს ნიშნავს პრინციპში რა არის იმას ტემპერატურის ის რადოსი ერთადერთი არის, იმიტომ რომ არსებობს P1, P16, P1, P16 პოლიპროპილენში, ეს ნიშნავს პრინციპში იმას, რომ ის დაბალ ტემპერატურის სისტემაში შეგვიძლია გამოიყენოთ ციცხალში, მაგრამ როცა მარკირებაზე გუნწერია უკვე PN. უბრალოდ კი ბატონო P0C უკვე ნიშნავს პრინციპში რომ შეგვიძლია ცხელწლის სისტემებში გამოვიყენოთ. ცხელწლის სისტემებში ბათონებო გვაქვს 65-70 გრადუსი. გათბობის სისტემებში უმეტეს შემთხვევაში 70 გრადუსი აღჭირდება, იმიტომ რომ აქ გამოთვლითი არის ყოველ პრინციპში ის მიმართულება, იქ თუ გვაქვს ჩვენ სტაბილური ცხელწლის მომზადება, გათბობის სისტემა ყოველთვის არის დამოკიდებული დელტაზე. დელტა უნდა ქონდეს თანამედროვე სისტემებში, ხო? თუ ამას კაროში ამ უკაცრავად თუ ამას გამიჯნოთ პრინციპში და ყოველ პრინციპში გავითვალისწინებთ, უნდა ქონდეს დაბალ ტემპერატურის სისტემები. ამიტომ ჩვეულებრივად შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს არსებული მილი. ისმის შეგვითხრა, რატომ რა გადავიხადოთ მინაბოჭკოში დაუშვათ 1.5 მეტი, როცა შეგვიძლია არსებული მილის გამოყენება. პასუხი იმედია პასუხს გამცეთ. ხო, აი ამას მე უნდა გამცეთ პასუხი. რატო? რატო? არ დაფიქრებ ხალხს, რატო ყიდულობთ ამას? დაუშვათ პრინციპში მინაბოჭკოთი, როც მით უმეტეს იატაკქვეშ ხრით იმას პრინციპში და ამუდა შემთხვევაში შეფუთულიც არა. რატო? იმიტომ რომ მას გაფართოება, რა გაფართოება რომ მივიცი. თქვენ პრინციპში უმეტესობა
თუკი ხმარობ პრინციპში იმას უკი გამიჯდომათაც და ანუ მიმართულებაც უნდა ქონდეს დაჭერილი. ხო თუკი ხმარობ ჩვენ პრინციპში კომპენსატორს, ის კომპენსატორი ფოტონაკრაკები არა ამარტო პატენცემულებო. ფოტონაკრაკები გასაგებია, მაგრამ პრინციპში ის უფრო ახდენს ზუსტად ამ კომპენსირებას. ხო ლინიერმა პრინციპში მას აქვს გაფართოების ზუსტად კოეფიციენტი და ის იმის პრინციპში კომპენსირება ხდება მეტი არაფერი. იმას თუ ხმარობ ისმის შეკითხვა ეს რა სიჭირდება ხო მინაბოჩოს გამოყენება, როცა ერთ ნათივარჯენ ძვირი უნდა გადავიხადო დიდი არსებული მილში. Пасус гамсе професионалებსაც ეხება და უშეთ პრინციპშია და რამის გვა პრინციპში ნახარე ხა ერთჯერაც ერთი მაინც მაშორეთ ნიმუში გათობის სისტემებში და უშეთ პრინციპში როცა მე უკვე RPL ეკუპასე გამოვიდა ამას ეცისებით გეტყვით ხო ახლა ბერშოგონია 94 წელში დაიწყო ჩემი ასე თქვა პრინციპში ეპოპეა ეგრეთ წოდებული პოლიპრობლემის თემატიკაში მეგობრებო 94 წელში ეხლა მოდით ამა მიპასუხეთ 94 წელში ეს პრინციპში დრო გვახსოვს ხო 90-იანები ხო ეს კაფეოდ გვახსოვს პრინციპში 94 წელში მე გვქონდა გერმანული პრინციპში ეგეც წოდებული უთო ხო უკრაინაშია კი ბატონო პრინციპში ჩემი ნახევარი ახალგაზრდა რა თქმა პრინციპში ასე ცხოვრება მე რგომ მე და გავატარე იქ იქ ვისწავლე იქ დავამთავრე იქ გავატარე ჩემი პროფესიონალური პრინციპში უმეტეს მიმართულება და ამას პრინციპში ავსტრამახობ ეს ყოველთვის პრინციპში ჩემთვის არის ყოველთვის ახალი იმიტომ რომ ეს ჩემი ნოსტალგიაა და ნოსტალგია ყოველთვის დარჩება ჩემთვის პრინციპში უგარანი ყოველთვის დარჩება და ყოველთვის იქნება მეორე სამშობლო იმიტომ რომ დასული ასე და პრინციპში ახალგაზრდა გავატარე იქ ის პრაქტიკას გავიარე იქ ამიტომ ის პირველი ეკოპლასტი ხო აი ზუსტად პრინციპში ეს ეკოპლასტი ძღავადო კონცერში როშე ეს ეგეთწოდებული ვამიში ზუსტად ის ეკოპლასი პირველი იყო სიმწარმოებელი სულ ჩეხოსლოვაკიიდან შემოტანილი მილი იყო იმას იმით მუშაობა იყო სიამოვნება მაგრამ ის ყოველს არავითარი მინაბოჭკორ არსებობდა ერთადერთი იყო პრინციპში ფორგირებული და ამას თამიდებულად მაბატე გავყვეთ პრინციპში და ამასაც აგესეთ არსებობს ორმაგი არმიერება ხო ორმაგი არმიერები დაწესდას რანათურა გამოიყენოთ მაგრამ მაშ იყო ერთადერთი პრინციპში ჩოლებრივი ეწოდებული PN20 PN25 ის არ იყო იმიტომ რომ PN25 იყო გადადიოდა პრინციპში ალუმინის ფორგირებით ზუსტად ალუმინის ფორგირებით მაგრამ უკი გარეთა შრეთი არის არსებობს პრინციპში გარეთა შრეთი არსებობს შუარედური შრეთი 94 წლიდან. გავყვეთ ახლა ისე დაუბრუნდეთ თემატიკას, პრინციპში ნუ ბევრი, ასე თქვა, მინი ჩანაცები იქნება მაპატიო პრინციპში, იმიტომ რომ თემატიკა არის, საერთოდ პრინციპში არ შემოიფარგლება, ხო? ორი სიტყვით, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაშტოებული თემატიკაა და ამიტომაც პრინციპში ამიტომ ორი სიტყვით ახლა მე ეს მიჩვენია და მე ამას გიჩვენ, ამას ჯავრნავიკოთ დამოკიდებული. მე რას გიჩვენთ, ეს არ არის აუცილებელი. ისა ამ თავარი პრინციპში თვითონ წარმოებელი რას გეუბნება, ხო? წარმოებელი ატვიჩავი არა, ხო? წარმოებელი, ხო? კვალიფიციურ პროფესიონალებს ეხება, წარმოებელი ვიეგა ხო მე ამაზე ვარ დაჯერებული პრინციპში და ხო ეგრეთ წოდებული აკვატერმე ხო გერმანელი მე გერმანელს ვიკითხები ხო უპანორე კეთილი და პატიოსანი ხო ყოველთვის კატალოგი პრინციპში ხელთ უნდა ქონდეს ხო ენციკლოპედია ხო ეს უნდა იყოს აჭმუჭნული ნახმარე დახაზული დახატული და არა მიგდებული ხო აი ეს ასებულ ბრენდებს ჯერდები მე ასებულ რეკომენდაციებს კითხულობ კითხულობ გუგლით არა კითხულობ მე იმას ლიტერატურას სპეციფიკაში და მაგითომაც იმიტომ რომ ჩემ ეს ზაზამ ასე თქვა პრინციპში და გათვალისწინა მომარაგება მასე მარში ასე მირჩია და ასე გავაკეთებ მაგას არ უნდა ჯერდები უნდა გადავამოწოთ პრინციპში მაგრამ მე ჩემ თავს პრინციპში იმის საშუალო უფლებასაც არ ვიცი რომ რაც არაა ჩამოყალიბებული 100%-იანი მიმართულებით იმის გაშუქების ალბათობა პრინციპში საერთოდ გამორიცხული იქნება იმიტომ რომ მე ბრენდირებას რეკლამას არაფერს არ უწევ არავის არ უწევ უბრალოდ მიმართულება არის ასეთ და მაგითომაც პრინციპში რომ აი როგორც ამ შეკითხვას სვა ხო რატო ხმარობთ მინაბოჭკოს მის როცა პრინციპში იგივე ხო მიზეული გასხვავება კოეფიციენტი ლინიერმა расширенიანო არსებულ მის და არსებულ შმილ შორა ეს არის ხო დაუშვათ რომ შევადაროთ პირატი ეს არის ვესბო უბრალოდ ორი ვესბო რა მაპატიეთ ვესბო ხო ორივე განსხვავება სპეციფიკში მხოლოდ ერთია ის რომ აქ ნარამაში არის მასალა ერთ ეგივე არის პოლიპროპილენი პოლიმერიზაცია ხდება აქაც აქაც ერთადერთი განსხვავება არის ვაკვირდებით ხო მინაბოჭკო არის ნახმარი აქ პრინციპში მასა შრედ შრედ ეწოდებული შე აქ არაფერი რატო ისმის შეგვითხა როცა ტემპერატურა გრადაცია ამასაც ამასაც ერთ ეგივე აქ მოხმარება ამის გათვლის სისტემაში შეიძლება ამის რატო არ მოხმარო მე დაუშვათ პრინციპში მინაბოჭკო რომელსაც კოეფიციენტი აქვს გაფართოების კოეფიციენტი ნაკლები რატო იმიტომ რომ სისტემურად ამოთხოვნილება, რანაირი სისტემური მოთხოვნილება, იმაზეც თუ გავცეთ პასუხს პრინციპში, ამაზეც თუ გავცეთ პასუხს, მადლობელი ვიქნები, ხო? შესაბამისად თუ გიყენებთ მინაბოჭკო მილს, მინაბოჭკო მილს, იქ შესაბამისად უნდა ვიცოდე უკვე ზუსტად რა მექნება გაფართოების კოეფიციენტი და რა ტემპერატურაზე, რა დათმულ ტემპერატურაზე იქნება ამა თუ ესა თუ ის სისტემა აწყობილი. ეხლა გამეც პასუხი ხება, უმეტესობა მისცით რა სისტემას ვაწყობთ ხოლმე? აი, ეს არის აქსიომები. ეს პოლიპროპილენი პრინციპში უკვე შემოიფარგლეთ ხო ორი სიტყვით ეს უკვე პრინციპში ჩახედულები ესე იგი და დავიმასწორეთ ხო PN20 PN16 ეს არის ნიშნავს იმას პრინციპში რომ უნდა გამოვიყენოთ ხოლოდ ცივისკის მოხმარებაში ნიშნულები 16-20 უმეტეს შემთხვევაში უკვე მარკირებაში სხვა სხვა სხვაობა არის იმიტომ რომ 16 ნიშნავს უბრალო შრეების გარეშე დამცავი შრეების გარეშე დიფუზია აქვს დიფუზიური მასა ესეც უნდა გავმართო მეგობრო მინა ბოჭკოს დიფუზიური მასა აქვს ბერშოგონია მინა ბოჭკო არ იძლევა საშუალებას და არა არაზე საშუალებას იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული
აქსიდური ეგეთწოდებული ზემოთაშრე ის პრინციპში დამუშავებული ხო ბჭყალებში დამუშავებულით მაინც არაა მიღებული ერთადერთი მასალა არის ეს პრინციპში აქსიომა არის ეს არის პრინციპში ხო მეტალ ხო კინა ალუმინი ფოლადი არის ყველანაირი შეარსებობს პრინციპში იმისა რომ ის არ მისცემს საშუალებას რომ დიფუზია დიფუზია არის გარეთ ატმოსფერული წნევის შეცევას სისტემაში ეს ესეც ზღაპრები გონია ხო პრინციპში რამაერად აქ გვაქვს 1.5 უმეტეს შემთხვევაში წნევა ანუ წყლის მომარაგებას არ გულისხმობ დაუშვათ გათბობის სისტემებში ხო და ზემოთ გარეთ ატმოსფერული წნევა ხდება პრინციპში ის გარეთაში და ნაკლებში და შეცვლა უფრო გადამეტებულ მილიონჯერ გადამეტებულ წნევის არეში ხდება დიფუზია იგივე არის ხო ეს პრინციპში ხომაციუმა ბიოჯერ აგაგიაზებია ეს ჩვენი კანი რა წარმოადგენს ხო აი მიმართულები ნახეთ აქსიომები რა არის. კანი რა წარმოადგენს? ან რა თავს ეს პრინციპი? ჩვენთან ცეულში პრინციპში ციკლულებს. სისხლი იქაც გვაქვს ჩვენ პრინციპში ატმოსფერული წნევა გარეთ ამარა შენი ჩვენ გვაქვს ჩვენი სტატიკური წნევა ადამიანებს. ხო? რამდენი ვართ ახლა ასეთი ადამიანები? ა? არ შედის არ აღწევს, იმიტომ რომ სხვანაირად თუ არ შტანტკა სისხლი ხო? ის პრინციპში ჟაგმად ჟინ ჟაგმადის გარაშე სიცოცხლეს არ არსებობს, მაგრამ გათბობის სისტემაში პირიქით მავნე არის. აქ არ უნდა მოხდეს დიფუზია, აქ არ უნდა მოხდეს ეგეთწოდებული ჟაგმადის შეცევა, ამიტომ აუცილებელი არის სტატეს შრეები, ხო? შრეები არის უბრალოდ აი ეს ახმარე ერთადერთი რასაც ვიტყოდი მე და გამართლებული არის ალუმინის ფოლგირებით. აი ეს ეს პრინციპში აქსიომად უნდა იყოს ჩამოყალიბებული, არავით არ მოგონილი არის კი ბატონო, ახლა იმასაც აღმოვნდებით. პერტი არის არსებული ხო მეტალბასიკაზე რო გავა შეკერებული პოლიეთილენი, პერტი ეგეთწოდებული პექს. ამიტომ იქა ჩამოყალიბდეთ კი ბატონო, მოგონილი არის ეგეთწოდებული პრინციპში შრეები არის დატანებული ვითო. აი ახლა ვიტყოდე ვითომ, იმიტომ რომ ახლა იმის ალბათობა და მტკიცებულება არავის არ აქვს პრინციპში და არავის არ აქვს ნაჩვენები რომ პრაქტიკულად უნდა გვაჩვენონ, ხო? ბევრ რაღაცას ვიტყვი ახლა მე პრინციპში, მაგრამ პრაქტიკულად გვაჩვენეთ რომ არ ხდება შეღწევა, ხო? დადებული უნდა იყოს პრინციპში, მარტო დაწერილი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ როცა ეს ოქსიდური ეგეთწოდებული პრინციპში ბარიერი აწერია თვითონ წარმოებასაც აქვს მითითებული კი ბატონო, კარგია, გუთ, მაგრამ ამასობაში ის უნდა გვაჩვენოთ, ხო? პრაქტიკული მიმართულება უნდა იყოს ეს ლაბორატორიული დონეზე პრინციპში უკვე ეს განხილული და უნდა იყოს მკაფიოდ ნაჩვენები განჭურავები მილი უნდა ავიღოთ. ამას ქვია, ხო? უნდა ვიზუალითაც უნდა დაგვანახო პრინციპში არ ხდება ზემოდან ხდება თუ არ ხდება შეღწევა და ამაზე უკვე ვითხრი პრინციპში 100%-იან გარანტირებულად რომ კი ბატონო არ ხდება. ამასობაში ჯეჯობეთ რაც ვიცი, ხო? ფიზიკურად პრინციპში და რაცაც რანაირადაც ვერანაირად ვერ გაივლის პრინციპში, იმიტომ რომ ის არის შრე მოლეკულარ დონეა სხვა და სხვა მიმართულებაა ხო აღა აკაც არ შეგვიშლება იმიტომ ალუმინია ალუმინის ფოლგა არის ალუმინის ფოლგაში 100%-იანი დისპრესიაა იქ დიფუზია ვერ მოხდება იმიტომ რომ ვერ შეაღწევს ჟანგბადი მორჩა აქ დაგმა რაღაცა პრინციპში სპექტაკლის უკვე რაღაცა აბსურდის იქნება იმიტომ რომ იქ ფიზიკურად ვერ შეაღწევს აქ თუ არის ვარაუდი იმისა რომ შედის თუ არ შედის რაღაცას თუ არ აღწევს აქ არა ამის ვარაუდი იმიტომ რომ აქ 100%-იანი გარანტია აი ნელა პრინციპში გადავედით უკვე ხო არ მიღებაზე ხო ესე იგი ორი სახეობა ესე იგი პენატი პენტექსმეთ ეს უკვე ცივი წყალი ცივი წყლის გამოყენებაში შესაბამის წნევის ნიშნულით ერთი მეორე პენოცი ხო არსებული მიმართულებას აი არსებული მარკირება არსებული მისა ზუსტად ეხლა ეს მაგალითის ზონაზე გაჩვენეთ პენტექსმეთ პენატი პენტექსმეთ არ ამასთან ეს არის პენოცი არსებული მილის გამოყენება გათვალის სისტემაში მშვენივრად შეიძლება გამოვიყენო კომპენსაციის გაფართოების კოეფიციენტის გათვალისწინებით ეს არის აუცილებელი მეტი არაფერი ტემპერატურას ის გაუძლებს არ დაძლება ხო ეს პროცესი ახაც არ იღება და ასე შემდეგ. პირველი. მეორე, ეს არის უკვე PPR, ხო PPR, ასე უკვე დანამატი თავ უკვე იცובה, იმიტომ რომ მას უკვე მასობა შრე, ეგეთწოდებული შრე, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს არის სტიკლა ბალაკონა, ანუ მინა ბოჭკოს უკვე დატანებული აქვს PN25, აი ვაკვირდებით ხო რაღაცას ზღაპრებს. რო არ გიყვებით პრინციპში, ახლა გაჩვენეთ, აი აგერაა ხო, აი PN25, იმედია ხედავთ ხო, აი PN25, ეს ნიშნავს იმას, რომ არის გამოყენება არ მიიღება. მარკირებაში პრინციპში მითითებაცაა პრინციპში და აი ესაა გათვალისწინებული, მე რაც როცა ნაცალურებს როცა მოიყოს ხელში, როცა ვიღებ პრინციპში მასალას, უკვე ვიცი, აი ზუსტად ესე, აი ზუსტად აი ეს გრადაცია პრინციპში ნიშნავს ამას, იმედია ხედავთ ახაც პრინციპში ნიშნავს იმას, რომ აქ არის ნახმარი სტეკლო, ხო? სწორია, მინა ბოჭკო უფრო სწორად და არა ბაზალტი, იმიტომ რომ ბაზალტის მარკირება სხვანაირადაა. ეს მეორე. გამოდოთ ორი ორი ნიშნული. გადავდივართ ახლა ნელა და უნდა გადავიდეთ არმირება, ხო? არმირება, მინა ბოჭკო. არმირება განვიხილოთ, შეიძლება პეპერი მილის პრინციპში ისიც განვიხილოთ. გადავდივართ ახლა და უკვე არმინის ფორგირებით. დღევანდელ ბაზარზე სამწუხაროდ. მე ამას ვიტყოდი პრინციპში სამწუხაროდ, იმიტომ რომ აი არსებული მილი, ხო? აი თუ პროფესიონალებს ეხება უფრო არსებული თემატიკა, მე თუ შემეკითხებით, არის უფრო დახვეწილი. ახვეწილი იმიტომ აქ, კი ბატონო, ხო ახლა მეორე მეტყვი, რომ ის ფაქტორი პრინციპში რო ხო, აი ეს პრინციპში რა დაარდება, ეს უნდა თალო. საქმე არასეულს მეგობრებო ხო ტანჯვის გარშეო ესეთი кай გამოთქვა თუ გინდა რომ მივიღოთ შედეგი ეხლა თქვენ პრინციპში ისო გავაკეთეთ ჩვენ კომფორტი მოიგოთ ჩვენს მიმართ და სისტემები ავაწყოთ ისე რომ ეხლა გარჯას არ ქონდეს პრინციპში და სამუშაო არ შესრულდეს ეს რაღაცა აბსურდი იქნება ამიტომ ისაცაა ტექნოლოგიურად მისაღები და საჭირო პრინციპში თქვენ წარმოიდგინეთ რომ უმეტეს შემთხვევაში დამუშავება ჭირდება იმიტომ რომ არ ვიცით ხო რომელი მილი არ დაუშვათ უმეტეს კომპანიებსაც ეხება და პრინციპში გარეთ უბრალოდ გარეთ ხრია მილები ეხლა იმ მილის პრინციპში აღება გაწმენდის გარშეო და აუთოება ფიტიქზე ეხლა რანაირი
პრინციპში შედეგს მივიღე, პრინციპში გამორიცხული, ამიტომ რა აქ შეიძლება რა იყოს. ქვის შეაღო და 1000 ჯანდაბა პრინციპში და 1000 მიმართულება. ბევრჯერ ყოფილა შემთხვევები, ამიტომ საწუხებს არ ხმარობ მილების დაბრუნებებში და ამასობაში მაგითომაც ის პრინციპში რაც ხდება, ამიტომ რომ მილის დამონტაჟების შემთხვევაში ხო ყველანაირი ჭუჭყის ნაწილაკები ხდება შინ. რა სიურგეს პრინციპში უკვე მინი დიფუზიას. მინი დიფუზია არის უკვე ნელა შეწევა შეში, ის დროთა განმავლობაში პრინციპში ეგრევე არ მიჩნევას, მაგრამ დროთა განმავლობაში მაინც იქნება გაყარებული. ამიტომ არსებულ მიმართულებაში არის არსებობს მორის პრინციპში ჩამოყალიბოთ გარეთ არმირებით და შუალედური არმირებით. სათაშორის ქონდამე პოსტი დადებული და არსებული ჯგუფიდან წერა რას გავმართე მეგობრებო, რაღაცა ჭორიკნობის ზონეს დაანებეთ თავი. ეხა მე მგონი ამ პოსტს რომ მოისმენს ის პიროვნება, ვინც პრინციპში რა ვიცი უნდა ვიხმაროს ტერმინოლოგია, ცოტა რაღაცას რო უსმენთ ხო, პოსტს რო უსმენთ და პოსტებს დებ, ის გაიაზრებ მეგობრებო. იქ ქონდა მე ნაჩვენები არსებულ პოსტზე, იმ პატრიციონ პიროვნებას ეხება და იქ თბილისის ფორუმზე იყო განხილული არსებული თემატიკა და იქ ვიღაცა სტატუსით გურამი ხო ჭალებს არის პიროვნებას და ისა მინუსი როცა პრინციპში პიროვნებას არიცნობს, იქ რაღაც ტერმინოლოგიები იყო ნახმარი. მობძანდით ბატონებო, მობძანდით, იქ რაღაცა წელი სიტყვების ხმარებას ჯობია მობძანდეთ. შეხვდეთ და დისკუსია ჩამოვაყალიბოთ. დისკუსია კაჩაღობების გარეშე. ამიტომ როცა იქ პრინციპში რაღაცა პოსტები იდება ჩვენ ჯგუფში ხო, მე და გიორგი როცა პრინციპში გააზრებულოთ, პრინციპში ამ არსებულ პოსტებს დებ, იქ არ უნდა მოუსმინოთ ყურადღებით, ან თუ კიდე ვიდეოს პრინციპში აჯერდებით და ვიდეოს არ უსმენთ და რაღაცა სურათებს ჯერდებით, მაშინ საერთოდ პრინციპში დაანებეთ არსებულ ჯგუფს და იქ გამარტებული იყო პატრიციონ მუნიციპალური პიროვნებას ეხება, რომ იქ უბრალოდ ნიმუშის დონეზე იყო არსებული მილი არ ქონა ხელთ, აი ესაა პრინციპში შინითა შეეთ იქ არსებული ვიდეოში ნახმარი იყო ზუსტად აი ეს პრინციპში, იმიტომ რომ იქ არსებული ვიდეოში არ ქონა იმ მომენტში პრინციპში და ავიღე მაგალითის დონეზე ჩულებრივი მილი, აი ეს მილი უნდა იხმაროთ პრინციპში, იმიტომ რომ არსებული მილზე არის ხო, აი ნახეთ, აი ეს არის ხო, იმ პატრიციონ პიროვნებას სერვის გაუგება როგორ დავარქვა, ყველაფერი ხდება შეიძლება გაიგო პრინციპში, მაგრამ არსებული ჯგუფში არსებობს ის არსებული პიროვნება და მიხვდება ხო, აი ამას გულისხმობდი პატრიციონ, რომ უბრალოდ მაშინ მილი ამ ქონა მე ხელთ და მაგიტომაც ვაშველა ჩულებრივი მილზე. თქვენ კიდე სხვანაირად გამარჯვეთ პრინციპში გასებო ფორუმზე, რომ ვითომ ჩულებრივი მილს ჭირდება დამუშავება. იქ ვითომ ნინკით გურამი პროფესორმა პრინციპში იმა ჩამოაყალიბა, რომ თურმე არსებული ჯგუფის ადმინისტრატორი ყოფილა ბალაბოლი. ბალაბოლი არა ვარ პრინციპში. ანუ უნდა გაიგოთ, შეხვდეთ და გაიაზოთ ის პრინციპში და ბოლოს უნდა შეიგნოთ, რომ უნდა მოხვიდეთ მაშინ პრინციპში და გავინცნოთ, ვინ არას არ მოვადგენ, ხო? კონსენსუსი, ყოველთვის პრინციპში კონსენსუსი აქვს დიდი არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ დისკუსიაში, ხო? ის ისინი რაждаются მაპატიოთ რუსულ გამოთქმებზე და მე ხავე ამერსის უნდა მიცხეთ ხოლმე სიტყვებზე გამოკიდებას ტერმინოლოგიაში, მიჩვეული ვარ ბატონებო, ვისაც არ მოწონთ გაატარეთ. ამასაც კონკრეტულად ვეტყვი იმ პიროვნებებს, ვისაც არ მოწონთ, ქართულად რას ქვია, ბჭო, მიჩვეული, როცა ადამიანი პრინციპში და ტერმინოლოგიებს თავი დაანებეთ, თავარია გაიაზოთ. ხო, ინგლისურად ვიტყვი, ჩინურად ვიტყვი, თურქულად ვიტყვი, რუსულად ვიტყვი, ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. გაიაზეთ, მიმართულება უნდა იცოდეთ და სიტყვებზე გავამეკიდოთ ქართულად რა ქვია და თათრულად რა ქვია. აუ უმეტეს შემთხვევაში არ იცნობთ, მაგრამ თურქული და ჩინური და ინგლისური არის მოდაში და რუსულად თვითონ რაღაცა დააშავა. მოდიში და ფეხებზე მკიდი ამის. ტერმინოლოგია არის ერთი, კი ბატონო, იქ მაგ მასავლე, იქ დავამთავრე პრინციპში და ამიტომაც ფარობ ამ ტერმინოლოგიას. მიჩეულობა ბატონო, ვისაც არ მოწონთ, გაიაზეთ. ო, და ვისაც მაგათ არ მოწოს ეგრე, მე პატრიციონ მოაჩვენა თბილისის მეტა პრინციპში გამოგიტოვათ იქ ადგილი პრინციპში არის დასაშვები ეგრე პრინციპში და კეთილინებდეთ და მიბრძანდეთ იქ. ამიტომ პიროვნებას ეხება კიდევ ეჯდანჯო და უბრალოდ ამას პრინციპში უნდა გაიაზოთ ის და თუ კი რაღაცა ვერ გაიგეთ იქ ფორმზე კი არა გაიტანოთ. ხო, რაღაცა ვითომ რაღაცა კაჩაობის დონეზე და ვიღაცებს უვის ტიპაჟებს პიროვნებებს რომლებსაც პრინციპში არც გაიკითხეს ნეტა ნეტა რატო პრინციპში იქნება ადამიანი ცდება ხო ის პოსტი დადო პრინციპში და რაღაცა გაკითხვის დონეზე მაინც ხდებოდეს, არა ეს ხო ყოველთვის რჩევია რაღაცა ბლატაობა კაჩაობის დონეზე, ბიჭო იმას რაღაცა სიტყვების იყო იქ ნახმარები უაჭერჭინებს. მოგზავნე ბატონო, რაღაცა გურამი ხარ ნიკით, ის პატრიციონული სამშგუში იმყოფება პრინციპში და შეგიძლიათ გადაცეთ და ერთად დუპლეში პრინციპში შეიკრიფეთ და მოდით და დაგიმკვიდრებთ, დაგიმკვიდრებთ არა გაჩვენეთ რა რა წარმოადგენს პრინციპში მიმართულებები და ასე შემდეგ. ადგისების დონეზე ხო და ამიტომ ის უნდა გაიაზროთ და რასაც ვერ ხვდებით არსებულ ჯგუფში, არსებულ ჯგუფში იმიტომ იდება პოსტებში რომ აიღოთ და შემეკითხოთ. ო ენა ხო გავხდეთ ის შემოგდებული ტერმინოლოგიების, ჩასაფრებული ტერმინოლოგიების დონეზე კი დადიხართ პრინციპში, მაგრამ ის რაცაა საინტერესო პოსტები რო იდება ბოდიში და უნიტაზის ურაზადებ და იქ 1000 ნახვაა, მაგრამ იქ პროფესიონალ დონეზე დადე პრინციპში ნახვა საერთოდ არაა. რა ხალხი ხართ ასეთ პრინციპში, ამასაც ვერ წარმოვიდგინე, იმიტომ რომ ინტერესი თუ გააქვთ არსებულ ჯგუფში, უნდა ნახოთ იმ ვიდეოზე შემოხვიდეთ პრინციპში დისკუსიაში, კითხვის დონეზე. სიტყვების დაჭერაზე არა რაღაცა Google-ის სიტყვებს გადაგუგლავთ, Google-ში ახალ სიტყვას ამოვაგებთ და ტერმინოლოგიებზე გამოიკიდებით. ადამიანმა შეიძლება ტერმინოლოგიაში დაუშვათ შეცდომა, მაგრამ მიმართულებას ვიცერთ ჩვენ პატრიციონულებს. ეს გაიაზრეთ.
შეეშვი თამას კიდევ არ დაეჯერე ამ ყოველს მეშლება ამაზე ნერვე პრინციპში და არ შემიძლია ამაზე არ გავამახვილო ყურადღება ამიტომ კიდევ ერთჯერ დაეჯერე ხება პრინციპში იმ პატიმცემულს არა მარტო იმ პატიმცემულს პიროვნებას როცა რაღაც აიდება პოზზე არსებულ ჯგუფში ხო საჭიროა დონე სხვა ჯგუფებში დავინახო პრინციპში და ჯერჯერობით პასუხი მოგეთხოვებათ იმიტომ არსებულ ჯგუფი და თემატიკის გატანა რაღაც ფორუმებზე დადება და ვითომ სასაცილო აბუჩა თაგდება ეს რაღაცა პრინციპში საბავშვო ბაღიარს ამიტომ მიგ როცა აიდება პოზზე პრინციპში და თუ კი შემოდიხართ და რაღაცა ეჯგეპარებათ ეგ ერთი და მეორე და თუ კი რაღაცას ვერ ხვდებით უნდა შეეკითხოთ ადამიანს ო ენაგაბია ტვინი გამოძრავებს და ტვინი მაგითო მოგანიშნოთ უფალ მაგამეთ პრინციპში რა ენა მაგი ჯერეს ტვინი უნდა ქონდეს ადამიანს და მე რე ტვინში რაც არ პრინციპში ის უკვე ენის საშუალებით გამოხატოს ამის საშუალება თუ არ გქონდა დაანებს პრინციპში თავი და მუჯებად იყავით მაშინ უმეტესობას ეხება ეს ხო არ მიცხრო პრინციპში მაგრამ უყურაზე ეს არაა ჩამოყალიბებული ვინც გაიგებს პრინციპში კაი თქოს კაი გამგები ჭირდება ასეთი არის კონსენსუსი ხო პრინციპში არის ეთიკა დაუბრუნდეთ ხა თემატიკას იმიტომ რომ ხედავთ ხო იმიტომ რომ გაცხრები ყოველთვის ხდება ასეთ თემატიკაზე მინდა ერთემიდან დავიწყო ხოლმე მაგრამ ამასობაში იმდენი არის უკვე თამოყრილი რომ ყველა ერთ სიტყვაში მინდა გავაერთიან ამიტომ მოусმინეთ დაჯერდეთ მიიღეთ ისწავლეთ რა ვიცი მასწავლეთ მე ზედი სიამოვნებით ვისწავლე ისაც არ ვიცი ხო ამაში საზურნია ეწოდებული პრინციპში და რაფი სასკანი რაფი არ უნდა იყოს. ამიტომ აი დაუბრუნდეთ ახლა პრინციპში და გავაგრძელოთ ხო თემატიკა. არ მიიღება მინაბოჭკოთი საერთოდ არ მიიქნება განხილული. აი ესეთ რაკუსში მოუქცევდი მე, იმიტომ რომ მინაბოჭკოს არ მიიღებით, რაღაცა დღევანდელ რეალობაში ბოლოს და ბოლოს პრინციპში ვერ გავიგებთ. ეს ისაა საერთოდ გამოყენებული. იმიტომ რომ მისი გამოყენება ახლა არ მიიღებს მის კოეფიციენტი ეგრეთ წოდებული ლინიარულია ხო, გაფართოების კოეფიციენტი დედა თარაღემატება. უბრალოდ ეგრეთ წოდებული პეპერმილის PM20 დაუშვათ პრინციპში PM25 რატო უნდა ავიღოთ? რატო უნდა გადავიხადოთ ეს ნახი ვარჯი მეტი როცა შემიძლია გამოვიყენო 1.5 ვარჯი რიაფიანი მილი და ის შესამისავად პრინციპში იგივენად იმუშავებს. გავითვალისწინებ უბრალოდ პრინციპში და იმ კომპენსაციას კომპენსატორს გავუგეთებ გაფართოების კოეფიციენტს გავითვალისწინებ და ამის შეიზღუდება ყველაფერი. არ ვიქნები მე დამოკიდებული იმაზე. ის იქნება ის სისტემა აწყობილი დამოკიდებული ყოველთვის ჩემზე. აი ეს არის ჩემი პლუსი. აი და მიმართულება მაგითომაც არა პრინციპში და აქ უკვე რა შეიძლება უკვე არსებულ მილების გამოყენებას ახლა უმეტეს შემთხვევაში ხო დაუშვათ ხარსაწვოზე მომუშავე სისტემის შემთხვევაში საფაბეების აწყობაზე პრინციპში სადაც უკვე დიდი ტემპერატურა გვაქვს და მუდმივი ტემპერატურა გვაქვს ხო ცვალებადი რა ამას დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ ცვალებადი ტემპერატურის შესაბამისად შეგვიძლია ჩვენ დავარეგულოთ ავაწყოთ სისტემა ისე რომ ის მოვახდინოთ არსებულ სისტემას და არსებული მილი იყოს მორგებული არსებულ სისტემაზე მაგრამ ხარსაწვოზე მომუშავე სისტემა მაღალ ტემპერატურანი სტაციონარული საფაბეები იქ ყოველს უკვე დიდი გადამეტებული ტემპერატურები ცხელწის მომზადებაზე იქ 60°C ნაკლები არ უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვანაირად ცხელწის მომზადების რესურსი არ გვექნება. იქ ძარაუნებლად გვინდა არ გვინდა რომ ამოვიყენოთ არ მიიღება. არ მიიღება 100%-იანი ჯერესეთ უნდა გამოვიყენოთ უკვე პრინციპში მიმართულება არის, ხო? არსებული უკვე, ხო? სპილენძი, ნერჟავეიკა, ხო? ნერჟავი ფოლადი, ხო? და ასე შემდეგ, ასე შემდეგ უკვე მიმართულება უნდა ქონდეს მაღალ ტემპერატურის სისტემაზე, უკვე გამოგონებული არის ეს საღამო სისტემა არის პრინციპში და აი უკვე PPRCT-ს ამას არსებული თემატიკიდან არ მიიღებს შემდეგ გადავართ უკვე PPRCT-ზე, ხო? PPRCT-ს უკვე ნახეთ, ხო? აი ეს არის ხო მიმართულება, იმიტომ რომ გერმანებმა გამოიგონა შეოვიწროვა პრინციპში ნახეთ. თუ იყო ცხელისკის გამოყენებაზე პრინციპში ნახეთ, ხო სისკე აქ უკვე ცხელისკის სისტემაზე და გათბობაზე პრინციპში მას შეავიწროვა ჯერ დიამეტრის მოემატა, ხო გამტარიანობა მოემატა, ეს ერთი დიდი პლუსია და შემდეგ პრინციპში დამცავი შეცალ კანს. ხო ეს უძლებული ატი დიფუზია არ ხდება, ეს უძლებული ჟანგბადის შეცევა სისტემაში და შემდეგ პრინციპში მან უკვე მდგრადი გახადა მილი, შეავიწროვა მაგრამ მდგრადი გახადა, მაგითომაც საუკეთესო პერცეტე, მაგრამ შესაბამისი ფასიცა აქვს და მაგითომაც არაა გამოყენებაში. ამიტომ სტანდარტული მართულები განიხილება, ხო ეს არის განსხვავებული, განსაკუთრებული. ამიტომ შესაბამისობაში პრინციპში თუ გვექნება ხარცებული ხო ახალ ხელს მიჭერავს და უბრალოდ არავის რეკლამას არ გაუწევ, არ მიერ არავის თქვი არც და ბრენდებს არც დასახელებებს შუალედური არ მიერებით, ეს ზედაპირული არ მიერებით. უფრო უპირატესობას მე მივარჩიებ ახლა ხო პრინციპში როგორც ყოველთვის პრინციპში ამას მტკიცებულობა ჩემი მხრიდან პრინციპში კი ბატონო, ჩემ თავში დაჯერებული ვარ, რომ ყოველთვის პრინციპში არის უკეთესი აი ეს, გარეთ არ მიერებით. რადგანაც აქ საშუალება გვეძლოა პრინციპში რომ გარეთ შემოიხსნას, დავიდეთ იმ ეგრეთ წოდებულ მუშა ხო, მუშა დიამეტრს რასაც ქვია უკვე რომ მოხდეს შედუღება, მოიხსნას სუფთად ის ალუმინის ფორმა და ქლიანი მასა აგვიდებით ხო სისკეს, ჯერესეთი სისკე შევადაროთ აქ. სისკე აქვს სისკე ხო? ხდება ხო მოხსნა უკვე ეგრეთ წოდებული შრის ალუმინის შეღწევა აღარ ხდება, იმიტომ რომ ფლიანათ არის მილი დაცული. სხვადასხვა იყო ხო რომ პრაბილავეთ, ანუ იყო მასე შემთხვევა ბერჯიქურე, მაგრამ ის არავითარი მავნე არაა მეგობრო, იმიტომ რომ ზემოთა ზედაპირია ეს, ვაკვირდებით ხო ის კავშირში, შიგნითა შრეში მუშაშრეზე არავითარი კავშირში არაა. რასაც ვერ ვიცით აი არსებულ მილზე ხო, იმიტომ რომ არსებულ მილზე შუალედური ხო, მაგითომაც რა უკვე პრინციპში რომ მას დამუშავება რატო ჭირდება ხო, რატო არ მოგონენ ახლა. მაგრამ არსებულ პრინციპში ეგეწოდებულ შაბერს ხო, შაბერი ქვია. აი ზუსტად პრინციპში აი ფასკის მოხსნა, რატო არ მოიხსნა არსებული ფასკა, გაჩვენებთ ახლა იმ მაგალითზე პრინციპში რომ როცა შედუღების პროცესში პრინციპში რომ უკვე
გადაუდგებ და უნდა განხორციელდეს შედუღება, უნდა განხორციელდეს აი ზუსტად არსებული შრის ჩატრიალება. ჩაკეთვა, იმიტომ რომ შესაბამისად თუ შეაცეს უკვე აქაც მოხდება დიფუზია, ის შესაბამისად ქვემოთა ხო მუშ ეგრეთ წოდებულ მუშა შრესაც დააზიანებს. მოხდება ეგ დიფუზია დროთა განმავლობაში იქნება შეღწევა, იმიტომ რომ შრე დაირღვევა დიფუზია გვასწორს ხო რა არის მისი შუქი შრეში შესვლა წყლის მარა ქვემოთა ფენებში ზემოთა ფენა თუ იქნება დაცული არის გამიჯნული. მაგიტომაცა 1 მინუს პრინციპში ცუდი მილი არაა, მაგრამ 1 მინუსი ისაა პრინციპში ჯერ ესეთი ვერ ვაკონტროლებთ ხო? რა დონეზე უნდა გავაცილოთ რომ არსებული ეგრეთ წოდებული ფასკა დაიკეტოს ამ თლიანად. დაიკეტოს კი პრინციპში რომ ფორი უნდა იყოს დაკეტილი. აქ კავშირში წყალთან არ უნდა იყოს პრინციპში რომ ის მოახდეს დიფუზიას და მაინც დაარღვოს არსებულ შრეს, მაგრამ მუშა შრეს. ამ შემთხვევაში გარეთ არ მიიღები თუ კი შიგნითა არის მუშა შრე უცვლელი შება, რადგანაც პრინციპში იქ ვერ მოხდება დიფუზია, რადგანაც პრინციპში შრე არის მინი გარეთ აქვს პრინციპში და ის დამცავი წარმოიქმნება რამ ხელას ის კი არის ფიზიკურად უნდა გაახოცილებს. ასეთ შემთხვევაში იმის ალბათ უფრო უფრო არის ეს ერთი და აქ უკვე ფაქტორი იმისა პრინციპში რომ არ მოხდება კი ბატონო შეიძლება 10-დან საკუთარი გამოცდილებიდან გითხრით პრინციპში 10-დან 10 შედუღებიდან 10-დან სადაც 6-7 წარმოიქმნება ალბათობა იმისა რომ ეს არსებული შე არიკეტება 3-4 ალბათობით აი გამორიცხა ნახეთ ისევა დაკავშირებული ადამიანური ფაქტორზე არ გავაცხელოთ ისე როგორც ასაჯო აი კინო არ მოჭერ მე პრინციპში არ მოიჭრა სწორედ დამთავრებული ამიტომ უნდა იყოს სწორედ მოჭრა ეს არის დამოკიდებული ხო ხა ამ თემას გადავალთ რა მაგრატები უნდა გამოიყენოთ იმიტომ ამაზე არის დამოკიდებული იმიტომ რომ სწორედ მოჭრა ვაკვირდებით ხო სპეციალურად მაგ მე ეს მოჭრელი პრინციპში არის ხო ხო ვონა ანუ ხედავთ ხო ტავგებს უნდა იყოს სწორედ გაჭრა აი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ ეს თლიანად როცა ვაცხელებთ უთოში როცა შედის ეს წინა შრე არ ცხდება ხო ვარ ხო რასაცვია ხაზი, იმიტომ რომ მიდებაზე თუ კი გადავახურეთ, ეს ნიშნავს იმას პრინციპში, რომ ფიტინგის ხმარების შემთხვევაში ის პირიქით შეტრიალდება შიგნითა შრეში. შეავიწროებს დიამეს და ეს არ უნდა გახორციელდეს, უნდა ის ტექნოლოგია არიცვლება ხო დაუშვათ 32-იანი დიამეტრის შესაბამისად ხო 7-8 ხო გაჩნია რა პირობებში მუშაობთ დაუშვათ პირობითა 7 წამი შემთხვევაში პრინციპში იგივენაირად ხო 7 წამი ვაერთებ მაგრამ ეს ტექნოლოგია არიცვლება ახაც პრინციპში და აი ზუსტად აი 7 წამში უნდა გახორციელდეს აი შრეების დაკეტვა ხორციელდება არ ხორციელდება იმიტომ რომ პრაქტიკა აჩვენებს პრაქტიკა უცვლელია მე როგორ ვთქვი, ჩემი პრაქტიკიდან გამომავალ და უშეთ პრინციპში პირადად გეტყვით რომ 10 გადამინდა 6-7 ალბათობა რომ არა, სწორედ შედუღებული არის წარმოიდგინეთ ეს ამდენიანი ხო პროცენტული მიმართულებით და 3-4 კი და 3-4 ამას თუ დავჯერდებით პრინციპში და ეს მithumetes რაღაცა დაიფაროზე კიდე არის მოქცეული ხო შემითა შრეში დაუშვათ იატაკვე საცურხედავთ კი ზედაპირულად ამას შევცვლით ხო გამოვცვით ამოვჭრით გავაკეთეთ მაგრამ თუ არის შემით ჩაღოლებული ამიტომ ახაც ერთი მიმართულებაა რომ არამიერება საერთოდ პრინციპში გამოყენებული არის მიმართულებას არ იცვლება ხო ზედაპირულზე ძირითადად პრინციპში აქცენტირება გათბობის სისტემებზე არა რადგანაც შესაბამისი მაღალი ტემპერატურები გათბობებში არც უნდა იყოს იმიტომ რომ ყოველთვის უნდა ვისაუბროთ რომ იყოს დაბატემპერატურული სისტემები ამიტომ აქცენტირებითაა აქვა ბ მორჩა ხო საკვები შემიძლია გამოვიყენო არსებულში არმიერებითაც არსებული არმიერებითაც აქ თუ განსაკუთრებული მოზადება უნდა ქონდეს და პრაქტიკა უნდა გაგვერდეს იმიტომ რომ აი ეს ზუსტად ასპექტი რასაცახი უნდა იყოს ჩამოყალიბებული აქ უკვე ამის ალბათობა არის გამორიცხული არის უკვე სპეციალური პრინციპში ის ეგრეთ წოდებული საფრთხეები აქ ასე ამ დონეზე პრინციპში რაც უკვე გვაძლევს იმის საფრთხეებს რომ აქ უკვე პრინციპში თუ კი იქნება ეს შიგნითა პრინციპში ეგრეთ წოდებული ფასკა რომ ალუმინი ამოვიღოთ ეს ზუსტად პრინციპში აი ფასკის ამოღება ხორციელდება იმით რომ ვიღებთ აი ალუმინის შრეს აქ პირიქით პრინციპში ვაცვლით ხო გარეთა შრეს და ზუსტად იმის ზედაპირულ ალუმინის ფოლგას ალუმინის ფოლგას როცა ვაშლით დავდივართ უკვე სუბთა მუშა დიამეზე ცხელდება უკვე ჩვეულებრივად აი ესაა პრინციპში ზუსტად აქ უკვე იმის ალბათობა რამე შეგვიშლება გამორიცხული რა თქმა უნდა პრინციპში კი ბატონო იმას სარეგულირო დანა აქვს ვაკვირდებით ხო სარეგულირო დანა უნდა დავაყენოთ ეს დონეზე იმ დონეზე პრინციპში რომ ზედმეტი არ აიღოს იმიტომ რომ შედუღების პროცესში მას ზუსტად იმის საშუალება უნდა მიცეთ რომ სისქე შევინაჩუნოთ მაგრამ ამის დარეგულირება პრობლემა არაა ხო ახლა ვაიღებთ ხო ყოველ სხვათა გვაქვს პრინციპში ნაჭრები და იმ ნაჭრების დონეზე პრინციპში უკვე დავარეგულირებ ზუსტ ზომას აი აქ ალბათობა მაგიტომაცა ოპერატესობას ამიტომაც მოიჭრო აქ იმის ალბათობა ადამიანის ფაქტორის ჩარევის გარეშე რომ ჩარევით უბრალოდ შეცდომა დაუშვათ არის ნაკლები ვიდრე აქ როლები მის გამოყენებას პრინციპში ამასაც მოარავ და ამასაც მოარავ მაგრამ არალუმინის არმიერებით შედარებით ხო ამას ვიტყოდი მე პრინციპში რომ შევადაროთ 3 ხო 3 მიმართულება ალუმინის არმიერებით და ეგრეთ წოდებული მინაბოჭკოთი არმიერებით რა თქმა უნდა ოპერატესობას მე მივცემ უკვე ალუმინის ფორგიებით რადგანაც უკვე დისკუსია თვითონაც ჩამოყალიბდა ხო მინაბოჭკური ის უნდა გამოვიყენო
გაფართოების კოეფიციენტი აქ მეტი და არავინის პრობლემა არ შეიძლება გამოიგონო, იმიტომ რომ მას გაფართოების კოეფიციენტი მინაბოჭკოზე მინაბოჭკოვანი შრეზე მეტი აქვს, ეს ერთი და მაღალ ტემპერატურაზე უნდა გამოვიყენო. შესაბამისად, ერთი პლუსი კიდე ისაა, რომ აქ დიფუზია ხდება. ვახსოვს კიდე ხო დიფუზია შეცვლა ჟანგბადის შიგნითარეალში ხორციელდება, აქ არ ხორციელდება. ამიტომ ძალამებოროთ ახლა მე თუ მექნება არჩევანი გამოვიყენო საქვაბეში მინაბოჭკო ან არავინის პრობლემებით, რა თქმა უნდა ოპერატესობა ექნება არავინის პრობლემებით. ესა მოკლედ და კონკრეტული რეზუმირებით. გადავედით ახლა ნელა პრინციპში და ეს არმიის პრობლემებითაც უკვე გამოვიხილეთ და გადავედით აი ზუსტად PPCT-ზე ახლა. არსებული ციტრ ფერის ახლა ეს ნიშნულობით პრინციპში ყოველთვის აკვატებს გერმანული ბრენდია პრინციპში და რა ვიცი ჩვენი საუკეთესო არის და ეს ფასები არის გასხვავებული რა თქმა უნდა პრინციპში. ამიტომ ასე არის საუკეთესო, აკუი ხორცდება ნახე ჯერ ესეთი ტექნოლოგიები არის უკვე ჩამოყალიბებული ისე დონეზე რომ არა გამოყენებადი ხო, ეწოდებული უღელი ქვია სპეციალური შედუღება ხორცდება, აქ უკვე დიფუზი ამ დონეზე არის დასული პრინციპში რომ აკვირდებით ხო შეგინდა შევიცრება ხორცდება, არის ზემოდან ოპერატესობა ისა პრინციპში რომ მიზე შეგვიძლია გავსებული პიტინგის დაერთება, ხო, ყოველგვარი სამკაბების გამოყენების გარეშე. მე ვაკვირდებით ხო თვითონ ახლა ჭრილში რომ დავაკვირდეთ პრინციპში ახლა თვითონ ხარისხი, ხო? ჩვეულებრივი ახლა რაღაცა, რა ვიცი, პადვაში დამზადებული პიტინგი რომ შევადაროთ პრინციპში დავიღოთ და გავჭრათ, აქ შესაბამისი ეს ლატუნის ჩანართი, ხო, ეწოდებული პიტინგის შესვა, არ იქნება ასეთ დონეს. ეს არის დახვეწილი, აქ არის შრეუკი შენარჩუნებული ადგილზეა არის 200%-იანი წარმოიდგინეთ 100-იანის არა 200%-იანი გარანტიით არის ეგეწოდებული ტიპტოლიტის ხო ბურსულად ტიპტოლიტი არა მაპატიეს დამავიწყას სპეციალური ეს შრე სამნეკი ეგეწოდებული კორცო ხო შავი ფერისას რო დავაკვირდებით ის ისაც უკვე პრინციპში იმას როცა პრესით ხორცილდება ეს ქარხნა როცა ხორცილდება ეს პრინციპში არის დაპრესილი უკვე შინითა შრეც ის არის დაცული როგორც აი მეტალბასიკაში გამოიყენება დამსავი შრე რომელიც უკვე 100%-იანი გარანტიას იძლევა რომ შინითა შრე და შეხსევის შემთხვევაში ალბათ ვაიმის რომ გარეთა შეში ანუ ლატონის ფიტინგზე არის ნაგურისხმები გამოსვლა გამურიცხული არის. ამიტომ არის საუკეთესო. PPCT რას ნიშნავს? ეს არის განსაკუთრებული უკვე PPR, ახლა PPCT-ში მასალაში არის ნარევე ეგეწოდებული პოლიპროპილენი, მაგრამ პოლიპროპილენი დეფიციტ ხო? ახლა მაგითომაცა PPR, ეს ყოველ ზაიმასო PPR. PPR ყოველს დეფიციტ, იმიტომ არის ეს არის პოლიეთილენი, პოლიპროპილენი, უბრალოდ პრინციპში პოლიმერიზაცია, PPR. R ნიშნავს ზუსტად ამ პოლიმერიზაცია, ხო? ეს არის რანდომი არის პრინციპში, აი ზუსტად მიმართულება ის რაც უკვე რომ დაუბრუნდეთ აზე პრინციპში, რაც ქნის უკვე საათ პრინციპში, რის დონეზე არის უკვე დასული ეგეწოდებული თვითონ მასალა ხო ხო ამაზეც ქონა ხო ატაქტიკური აქ სახეობები არის ატაქტიკური გამოყენება პრინციპში ხო არის უფრო იქ სამი სახეობა არის პრინციპში და იქ ზოპროსი გასით ეს თვითონ პრინციპში ამას რა დაუბრუნდა გამიძებს არსებული პოსტი ყველაფერს იხილავთ ამიტომ რომდენიც გამოყენება ეს გვაწვის იმის საშუალებას ორი სიტყვით რომ შემოვიფარგლო ჩამოყალიბდეს პოლიპროპილენი როგორც მასალა აი ეს არის მყარი აზრის ინტუიცია სასწრაფია სიმყარე ხო და არსებულ PPCT-ში უკვე არის ნახმარი ეს არის გასაკუთრებული მოლეკულარ დონეზე უკვე დასული დაუმშავებელი მილი შრე რაც ავსახე მე პრინციპში შეგეწოდებული კისლავრული ბარიერი ხო ჟანგბადის ბარიერი შეიძლება არ ხდება უკვე დიფუზია არ ხდება თვითონ მილის დაუმშავებასაც თუ გამიხილავ და ხელში სვავიდოთ მასალას ეთყობა პრინციპში რომ არის ან რა ვიცი საუკეთესო არ უკვე ეთყობა ხო ეს პრინციპში არის სტატუსი ის მიმართულება არის გასაკუთრებული ტემპერატურაზე აქ თუ ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ზო დაუბრუნდეთ ტემპერატურას ხო აი ტემპერატურის ზღვარი ანაცაც გაჩვენებთ ის რომ დაიწყოს რომ არის კლასიფიკაცია ორი სპეციფიკაცია განსაზღვრული და გვაქვს საერთოდ პრინციპში მიღებული კლასი ხო აი კლასიფიკაცია ყოველს არის კლასი ხო თვითონ მილებსაც დატანელი 1 2 მესამე კლასი აღარ არსებობს სხვადასხვა სპეციფიკაცია ეს არის ძველი ასე ვთქვათ პრინციპში სტანდარტებით არის 1 2 4 და 5 მე პირველი კლასი ყველაფერს აქვს თავის მითითებული ხო აი მითითებული უნდა აიღოთ და პრინციპში გადახედოთ რა ტემპერატურაზე მუშაობის ხანგრძლივ პერიოდში გაზის არსებული მილი ხო რამდენი იქნება პრინციპში მას უკვე ეს ექსპლუატაციის დრო და ასე შემდეგ ყველაფერი არის გაწერილი და არა ისე ხო დაამონტაჟე პრინციპში და ის იმუშავებს. იმუშავებსი არა, გასაკუთრებულ ამ ტემპერატურაზეა და ამ კლასიფიკაციაზე არის დამოკიდებული უკვე წინასა, უნდა ქონდეს გათვლილი ჩვენ ის, რომელი მილი სად უნდა გამოვიყენოთ, იმიტომ რომ ის თუ არის რა სისტემას ვაწყობთ, მაშინ პრინციპში რანაირთუნობის უკვე რა მასალას ხედავთ. ამიტომაც აქ უკვე PPCT-ში უკვე დამატებული არის ის გასაკუთრებული უკვე მოლეკულარ დონეზე უკვე შემცველობა არის თვითონ ქიმიური თვისებების უკვე ისრო რადგანაც აქ უკვე თვითონ დამზადების პროცესი არის საერთ პრინციპში 100% შესრული ახლა ამას პრინციპში შეგვიძლია და ჩავწლები ვისაც აინტერესებს შეგიძლიათ პრინციპში შეხვიდეთ უკვე იქ ინტერნეტის პრინციპში სივრცეში და ყველაფერი იხილოთ არ ამზადდება და ასე შემდეგ მაგრამ ერთი დადებითი თვისება აქვს მასო ის მუშაობს ჩვენ რომ ხანგრძლივად წარმოიდგინეთ 100 110 გრადუსზე 100 110 გრადუსზე წარმოიდგინეთ ხო
ეს არის წყლის სისტემაში ფერის დამიხედვით ეს ნიშავს იმას რომ ეს გამოიყენება ცხელი წყალი, ცივი წყალი, ეს გათბობის სისტემაში პლუს ცხელი წყალი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ეს გათბობის სისტემაში რა წერა გამარტი, მაგრამ აქ უკვე სისტემა აქვს, მაგრამ ამასობაში პრინციპში მოემატა მდგრადობა. აქ უკვე დანამატია პრინციპში, იმიტომ რომ შემცველობაში არ შეიცვალა ხო ფერების უშენეს პრინციპში რომ წვანეს დაემატა ლურჯი, ანუ შემცველობაში შევიდა ის რომ უკვე იმ მდგრად ტემპერატურას რაც იყო პრინციპში უკვე გათვლილი 100 გრადუსზე, მოემატა კიდე 10 გრადუსი და უკვე იმ საშუალება გვაქვს რომ 120-130 გრადუსი პრინციპში ხანგრძლივად მუშაობის შემთხვევაში გავუძლოთ. წარმოიდგინეთ ხო? მომუშავე მაღალ ტემპერატურაზე სისტემები. მაგითომაცაა პრინციპში პასიანი და მაგითომაცაა დასაფასებელი. ეს არის უკვე გასაკუთრებული მილი, აქა პრინციპში უკვე 4 აქ გვაქვს უკვე პრინციპში 4 შრე, აქ თუ გვაქვს პრინციპში 2 შრე, აქ გვაქვს საერთოდ პრინციპში 1 შრე დანამატებით, აქ უკვე არის წარმოედგინეთ 4 შრე რაც არსებობს პრინციპში მსოფლიოში ყველაზე პრინციპში საუკეთესო მინარევები არის ნახმარი არსებულ მილში, რადგანაც პრინციპში სახანძრო სისტემებში იკავებს გასაკუთრებული ყოველთვის მაქსიმალური ტემპერატურა და ის დნობას იწყებს თქვენ წარმოედგინეთ რაღაც 350-400-500 გრადუსის ზემოთ. 500 გრადუსის ზემოთ ეს იგულისხმება პრინციპში 500 გრადუსი მიშვებული უნდა იყოს ერთ არეალზე. ერთ არეალზე რომ მიუშვა ტემპერატურა 500 გრადუსი, მაშინ იწყებს დნობას ის პრინციპში მეგონი რაღაცა გასაკუთრებული გაკული დროის ფაქტორის შესაბამისად ეს შეიძლება პრინციპში უკვე არსებული წარმოების კატალოგი აიღოთ და ყოველ სპეციფიკში განიხილოთ ის ხო არსებული კატალოგები არსებობს აი ამ სპეციფიკში უნდა მიაციოთ აი ეს წაიგეთ ხო წარმოების თვითონ პრინციპში მიმართულებები ხო აი ყოველ სპეციფიკში ნოცილობ მე იმას რომ ამათო იმილის ფარების შემთხვევაში ყოველ სპეციფიკში სერტიფიკატი ეს არის დამადასტურებელი საბუთი იმისა რომ ის არის მილი ნაწარმოები უკვე ბრენდირებული არის და ჩემი დაცვა არის ჩემი დაცვა ეს პრინციპში არის ფიზიკურად დამოკიდებული უკვე არსებულ კომპანიასთან როცა ყიდულობ არსებულ მილს და შესაბამისად მეც ვარ უკვე დაცული იმიტომ პრინციპში რომ დამკვეს უკვე 100%-იანი გარანტიით თავმა შემიძლია მე უთხრა პრინციპში არსებული მილი არის უკვე სერტიფიცირებული სერტიფიცირებული ნიშნავს იმას რომ არის ხარისხიანი ყოველთვის უნდა ეცადოთ პრინციპში ეს არსებული ადამიანებისთვის არის დამადასტურებელი საბუთი პირადობის მოწმობა ესე უნდა იყოს მილისთვის SPPRCT ხო გამოყენება კიდევ ერთხელ პრინციპში გამიმეორებ რა თქმა უნდა გასაკუთრებული სტატუსი არის მინიჭებული მის ფასსაც თუ გადახედოთ რა თქმა უნდა პრინციპში დღევანდელ საქართველოს ბაზარზე ჯერჯერობით პრინციპში არაა ჩამოყალიბებული იმედია ეს ჩამოყალიბდება მაგრამ ფერის დამიხედვით ეს ცივი წყალი ცივი წყალი ეს გათბობის სისტემები ეს სახანძრო სისტემები არის საწყავი სისტემები და ასე შემდეგ მაგრამ ეს სამი სტანდარტი პრინციპში გამოყენება არის შესაბამისად პრინციპში უკვე მიღებული იმ ჩვენ თემატიკაში რაც დაუშვა პრინციპში ჩვენ პრაქტიკაში გჭირდება ტემპერატურა ნერელა ნერელა პრინციპში გადავედით ახლა ჩვენ მოდით ახლა ჯერ პრინციპში სანამ გადავალთ უკვე ეგეთ წოდებულ შეკერი პოლიეთილენზე ხო მიტავასიკათი პერტი ეს მილებზე თემატიკა რომ ბოლომდე პრინციპში იყოს დახურული ნეგატიურ პეპერზე ხო პური პრობლემის მილებზე ასეული თემატიკა რომ დახურულ ასე თქო პრინციპში ეჯერ და სამუდამოდ კიდე რა უნდა გავითვალისწინოთ მეუბნება მაგრამ არის აუცილებელი ეს უშუალო პრინციპში კიდე უმეტეს პროფესიონალს ეხება ხა პროფესიონალები მის საქმით არსებული საქმით ხარ დაკავებულები ერთ შეკითხვა პრინციპში კიდე იბადება ამა ბევრს და თუმაჩვენა პრინციპში ზანასასიამოვნოს იქნება ხო? ეგეც უდებული ნაბოლში პრინციპში არსებული უთუების ეგეც უდებული ნასადგები. ასეთი სახით უმეტესობას არწმუნებულა რომ უმეტესობას ასეთი სახით გვექნება ხო? აი ზუსტად აი ესეთ ხო? აი ამას უძახი მე მიჩმორებულს სისქეს ვაპირდებით ხო? აი ეს არის მაგავი ზონაზე პრინციპში ამოღებული რომ გაჩვენოთ თქვენ არსებული ეგეც უდებული თავაკების გამოყენება სისტემებში არის გამორიცხული რადგანაც პრინციპში ის არ ახდენს უკვე შესაბამისად არსებულ ფიქსირებულ ტემპერატურაზე შედუღებას მას თვითონ არ აქვს დამუშავებული ეგეც უდებული ტიფონი ხო ტიფონი მასალა არის პრინციპში აი შევადარებთ მაგრამ ვაგუოთ პრინციპში და ერთი იგივე შეიძლება პრინციპში გასხოვებას თქვენ თვითონაც მიხვდებით ერთი იგივე დიამეტრები შევადაროთ ნახეთ ხარისხიანი არის 25-იანი არის ესეც 25-იანი არის ესეც ვიზუალზე ხტებით ხო? რას გულისხმობ ხო? 25-იანი, 25-იანი. პადვალში დამზადებული, ბრენდირებული, არავის რეკომენდაციას პროსურათ არ უწევ, აუპირდებით ხო? კედლების სისქე, თვითონ უთოს დამუშავებული, აი ტიფონი ზუსტად ეს არის, ხო? აი თაცმისში რო ავიღებთ, ისა აღიქვათ, მისში არის დამუშავებული. მას უკვე ფიზიკურად პრინციპში როცა მილის შედუღების პროცესში ხდება, ხო? თვითონ პრინციპში ეს მასა ჯერ ესე ტემპერატურას არის აუცილებელი გასათვალისწინებელი გავაგზავნოთ ესე იგი უნდა იყოს ფიქსირებული ტემპერატურა, ფიქსირებული ტემპერატურას ახლა უთოზე პრაქტიკულ ხარეზას რო გადავალთ პრინციპში და ამასაც გაჩვენებთ ან საერთოდ პრინციპში რო ასებული თემატიკაც უკვე საბოლოოდ უკვე დაიხუროს, დავუბრუნდეთ ხო ვაკვირდებით ხო კიდევ ერთხელ ეს პრინციპში 25-იანი დიამეტრი, 25-იანი დიამეტრი. მონაცემებში ხედავთ ხო? სხვაობას მე თვითონ მე მეგონი თვითონაც აღიქვა პრინციპში ხო? რა შეიძლება გაკეთოთ ეს აი არსებული დავის პადმაში დამზადებული თავაკეთ და რა შეიძლება რანერ სისტემა შეიძლება პრინციპში დამონტაჟოს არსებული თავაკეთ. სისქე ხო, ვაგვირდებით კედლების სისქე დამუშავება თვითონ პრინციპში ეს არის აუცილებელი ფაქტორი, ხო? 25-იანი, 25-იანი თუ ეს უკიდურო პრინციპში და სისტემებს ვაწყობთ და იქ ხო, ჭყალებს მივაწერთ, უთო ჩაები ვართ. გამორიცხულია მეგობრებო, არ მიცხინოთ, ხო? ეს საბლატაო თემაა, მაგრამ პრინციპში ასე ვთქვათ,
პატივცემული ხო, ვინც საკუთარ თავს ისეში ჯერასეთი პატივცემს, მეორე ჩამოყალიბებული თემატიკაში ისეში არის უკვე ხო, გზნობს მინიმუმ პროფესიონალ თავს, არსებული თავაკები, უნდა გამოიცვალოს თვეში ეჯერ მაინც სუყველა. Na, ხო სუყველა ეგულისხმება, ის პრინციპში რა ხმარობთ, ხო ძირითადად 20-იანი, 32-იანი, 40-ის არა მნიშვნელობა. უნდა გამოიცვალოს. Arsebuli tavakebis gamosva es imas anishnos arsebuli tavaki aseti avigot da shevizino da ami sistemebi avotsqot. Sakutare sakhli sakutare pirovebshi sopershi saqtsqo sistemshi, pazhalosta, kho ase kai terminologia principshi qolis dashvebuli aris is as sakutar tavs avlebt. Ketlinebit principshi da gaagetet is tkentvis kas arape problema ara, mara arsebuli tavakebit, kho arsebuli ase principshi pazhalosta damzodebuli tavakebit, uke sistemebi avuna eqebotes dankvetebis shesabamisat, kho vakvirdebit, kho 20-iani da 25-iani, kho svaloba კეთ თონა შეხლებით კიდევ ერთხელ შემდგომ მივხვდებით ხო სისქე თვითონ კედლების გაცხელების ეს არის ეს ნიშნავს იმას რომ როცა არის პრინციპში მრავლად ხო მასიური ის ტემპერატურას უკვე აფიქსირებს ფიქსირებული ტემპერატურა არის იმიტომ რომ გადაცემა ტემპერატურის ინერციულად ახდება და ზუსტად ის ფიქსირებული 270 გრადუსი მაღში ნიტარიალში 270 გრადუსი არის დაშვებული პოლიპროპილენის გადამა პოლიპროპილენის გადამა დაბალ ტემპერატურაზე ან პირიქით ხო რაც უმეტეს შემთხვევაში ვაკვირდები როცა არის ეწოდებული დაჟე ფიქსირებული უთოების არ აქვს ხო უმეტეს შემთხვევაში და ფიქსირებული უთოები ეს ნიშნავს იმას პრინციპში ვაკვირდებით ხო ახლა ეს სამრატო არა ყოველთვის უნდა იყოს ფიქსირებული ვაკვირდებით ხო აი ტემპერატურის ცვალებადობას ჯერ ესეთი მე ყოველთვის ვაკვირდები პრინციპში და ხელთ როცა მაგ პრინციპში ვაკვირდები და ვაფიქსირებ რამდენიმე ტემპერატურა ტემპერატურა მე მიმთებული ყოველთვის პრინციპში უნდა იყოს ფიქსირებული აი ამას ვარეგულირებს უბრალოდ არსებული უკვე ღილაკი 270, იმიტომ რომ ვიცი მე პრინციპში რომ არსებული ტემპერატურის ზღვარზე უნდა შევადგო 32-იანი მილი. 32-იანი მილი შედუღების შემთხვევაში 270 გრადუსზე მეტი არ ჭირდება. ამიტომ მოახონოს ტემპერატურა ფიქსირებული, მაგრამ უნდა ვაკვირდებოდე, იმიტომ რომ მასა ხო გაცივდა, ჩართო გამორთვის პროცესზე. ჩართო გამორთვის პროცესში გაკონტროლება აუცილებელია და ტემპერატურის გრადაციის პრინციპში და ყოველთვის პრინციპში გათვალისწინება ეს აუცილებელია. ამიტომაც უნდა ვიქონიოთ პრინციპში ხელთ, აი ეს თემატიკა პრინციპში რომ საერთოდ პრინციპში ბოლომდე, ხო? ბოლო დღეს პროფესორ ჟამოლი აი ზუსტად აი ესეთი ფიქსირებული ჯერასეთი უთო ჩამოყალიბებული უთო რომელსაც პრინციპში აქვს ფიქსირებული კიდევ ერთი დაჯერ გამიგრო პრინციპში ტემპერატურის მაჩვენებელი შემდეგ მისი ცვალებადობა არის ჩვენზე დამოკიდებული რადგანაც უნდა ვიცოდეთ რა დიამეტრზე რა ტემპერატურა პრინციპში უნდა დავაყენოთ ეს ერთი შემდეგ მეორე აუცილებლად თუ თავაგები უნდა იყოს 100%-იანი გარანტირებული პრინციპში და ხარისხიანები და არა კიდევ ერთი დაჯერ გამიორდები სადაც პადვალში დამზადებული ხო არსებული თავაგები შეძლება საკუთასაში ყოველთვის მზადყოფ პრინციპში და გააკეთეთ გას საკუთარ თავს ვაუნებთ იმათო რომ მაგრამ სისტემების დაწყობა უნდა ხორციელდებოდეს არსებული თავაგების ზღვარს და არავითარ შემთხვევაში პრინციპში რაღაც ალბათობით რომ იმითაც შეძლდება და რაფერ არ დაშავდება ესეც გამორიცხულია კიდევ ერთხელ არსებული ხარისხიანი თავაგები ერთი ფიქსირებული აუცილებელი ტემპერატურა გასათვალისწინებელი ორი და ტემპერატურის პრინციპში სხვაობა უკვე უნდა იყოს მორგებული ამა თუ იმ დიამეტრის მილზე შესაბამისად პრინციპში ეს ალგორითმი ერთ მეორეზე არის საწყობილი ეს სამი და დროის ფაქტორი ესეც პრინციპში კი ბატონო აი ერთ-ერთი ის არის ასეულ სხვადასხვა ის პირველი უთო რაც ახსენე მე პრინციპში წინა ეპიზოდში იქ სხვადასხვა ის ტაიმერიც არის დაუშვა პრინციპში რომ აღერებ დაუშვათ 20-იანი მილის შესაბამისად 5 წამის ზღვარს ვაყენებ და ეწოდებული სიგნალიზატორი მაძლევს მე ის საშუალებას და უკვე ვიცი პრინციპში რომ უკვე შემეძლო არსებული დიამეტრის მილის შედუღება, მაგრამ ამასობაში პრინციპში უკვე პრაქტიკიდან გამომავალ ერთ-ერთი ამაში დაგეცახმებით, რომ კი ბატონო, არა, ეს საჭიროება, იმიტომ რომ უკვე პროფესიონალურ დონეზე, ისეთ დონეზე უნდა იყოს დასული პრინციპში უკვე ეს არსებული საკითხი, რომ უკვე უნდა ხდებოდეს პროფესიონალურ პრინციპში, რომ მზად არის თუ არა მილი უკვე შესაძლებლად, მაგრამ ახაც ნახეთ, თუ კი ეს არის დამოკიდებული იმაზე, პრინციპში არის პრაქტიკა, შესაბამისი გამოვლენილი ადამიანის პრინციპში და ამაზე უნდა იყოს დამოკიდებული, რომ აი შედუღებულია, უბრალოდ მზად არა თუ არა მზად, ახაც არის ზუსტად ის ჩარევა წეგანაც გამარტივია, ხო? ანუ ფაქტორი იმისა, რომ ადამიანის შესრულებელი უბრალოდ პრინციპში ჩარევის უბრალოდ შესრულებული სამუშაოს შეცდომის დაშვების ალბათობა არის უბრალოდ პრინციპში ის 99%. იმიტომ რომ ახაც არ გადაადუღა, ანა შეადუღა, ხო? იმ მაგალითი რაც მოიყვანა მე პრინციპში 1 2 3 4 ვიღაცამ დამირე გამომთო დამივარ და ან ისეთ ადგილას ვარ პრინციპში რომ უთო რა პრაქტიკული პრინციპში უნდა მივაწოდო ან უნდა დავდო, ამას შეიკარგება დრო და ასე შემდეგ. ან პირიქით, ხო? მთელი ძალა როცა ეს პრინციპში ის უკვე ის მიმართულებები ავსახე. ამიტომ იქ სადაცა ეს ეს აქციონა უნდა იყოს პრინციპში და ასეთ ასე ფო პრინციპში პროცესში ჩამოვაყალიბებდი. იქ სადაცა უკვე ალბათობა იმისა რომ ადამიანის ჩარევაზე არის დამოკიდებული, ან ადამიანის შესრულების ფაქტორზე არის დამოკიდებული ყველაფერი, მაგრამ აქ არის დამოკიდებული ზუსტად იმაზე, ხო? რამდენი ასპექტი არის, ხო? ჯერ ესეთი რამდენი ასპექტი არის, ხო? ხარისხიანი თავაკები, ხარისხიანი უთო, ფიქსირებული ტემპერატურა, ამა თუ იმ მილის მარკირების პრინციპში ცოდნა, არცოდნა ყოველთვის დამოცოდნა არცოდნა არცოდნა არის, მაგრამ არცოდნა ყოველთვის დამოპირდი არის სისტემების მიმართ, ხო? საკუთარ სახლში
Rozgalmate, pajalosta, ho, da, e tetka sora, vina rapisare, pretezia sa sa argine, stanko tetan hara, ho, ce duhe bis, druis factori, damușa weba, milis gatsmena, paskis mosna, ho, ar milie bisem tu, aș zemuta paskis mosna, ce intarial is damușa weba. Da, se șemne, ga se șemne, boru za boru, spriciu și ho, da, ne, ho, da, ucesora, matatele, matatele, ne, haristian, ho, ai, behmani spriciu și, magate, slodașo, șemizia, tama, spriciu și recomandă se ga ucior, adgan, spriciu și, i se taie, spriciu și, ja, amara, am asuboși, ai, soro, ce consa, gete, stoi, mi turul. Ეს არის გასათვალისწინებელი, მით უმეტეს შუალედური არმირების შესაბამისად, რადგანაც პრინციპში შედუღება უნდა იყოს სწორე მიმართულებით, ანუ პარალელზე უნდა იყოს მთლიანად ჩატრიალებული, ხო, რაც მეუსახე პრინციპში, ჩატრიალებული შრეები შეკრული. ეს მეგონი ბოლო მხარესაც პრინციპში უკვე გაუსვოთ, ხო, უბრალოდ ბოლო ასპექტს უბრალოდ გაუსვოთ პარალელი უთო პრაქტიკული მხარე. პრაქტიკული მხარე, ხო, ახლა პრაქტიკული მხარე მეგონი პრინციპში უკვე აქ სასაურულია არ ხდება, ხო, ეხა 2 მილის შესაბამისად ახლა მოვტა გვაქვს 32-იანი და აი ზუსტად ეს შრე და ამასობაში მოდით ასე ვიზო ვიდეოს პოსტის ვიდეოს ბოლოს აი სპეციალურად გავჭრი, ხო, აი არსებული შრე ხედავთ, ხო, ეს ყველაფერი ასე ვთქვათ პრინციპში ონლაინ, ონლაინ ხორციელდება, იმედი ახედავთ, ხო, დამუშავებული არის ფასკა, უნდა შევადუღოთ ახლა პრინციპში და რაც მეთქვი იქნება ჩატრიალებული თუ არა 32-იანი დიამეტრი გვაქვს. Uto, am o tăiere de ușă, temperatura, temperatura, dacă ne buri are, fixe buri are, sora s-a muzat, o, bizat mai mult, trebuie să știi, va cu cele, o, va cu cele, gata mas, și de fapt, o, acht mai, o, a ha, trebuie să știi, ușă, practicul îmi chiar are, smara, trebuie să știi, am is datuș, ne rapi să șoarebe, dar obațu băs, trebuie să știi, ușă, a caz gamuri scule, radian, trebuie să știi, ușă, practica, practica are, sora s-a stăvul, mi-am trebuit, radian, trebuie să știi, mas Practic, au să se vorbească în sfatul ganat, principiu, că te bit, ho, mili rusa, principiu, și uke, iscă, principiu, și din omas, și uke. Ai, raz, și gândi, principiu, și a grăzdat mi-l odut, video, să nahet, ai. Ne fi tu, da, ti șot, utos, a grăzdat mi-l odut, a se bolim la tule baza, e gura, e gura, da, i nahet, ai nahet. Imedia, mere, gavadi, de psurat, e psa, da, orta, mara, nahet, ai rasat, uzahi, ho, bizahti. Șigni tu la pierdebit. Arobin is polgas davi na hot, ai? Ai, a fost mă uitam, da, mi-a restul, a tipsa dau de boloși, ia se etura de bagacel, gacel, gacel, nu mă mare o vașe, hoșu, azi gacel, va pentru și da gacel, ai, va pierdebit, ho? Ii s-a rasas mi-a uitat, ho? Și dureba. Eu si șuidi, va maximum mițam, o zator metri ani mili, și dureba is procesi, ce a tirat la tu, ce a tirat la ișe da icheta, ar da icheta. Atidan zustat i șuidi, roa, șuidi, nu, epsi șuidi. S-a șarul prințul și se nici nu uit, ar stai chetem. Am tu uite, da, gele boli am asmara, am asoba și rasmit, că hoțe am prințul și a gardizele bagoaps, ar se boli mimar tule baho, ar se boli gardizele boli bag, a crea pistul care a fost dat. E te-a drăce guzna și gama control, da, așa prințul și rul sau că a fost dat, am asoba și umete și a fost dat, așa, horizontal, zero sau a fost dat, ki, gua, ki mi s-a șarul, am oțiut, da, a fost dat, sam capi și a dat, și a fost dat, și a fost dat, sam capi, da, zemu, da, ce am odis, vertical. Ertebuli cu apreciu și nu, că e zertebă, că dacă te bada, ga va gătut, e zertebă, că e batul, la fel, dau inahat, mara. Mi s-a șurubat să garmoxe, prețiu și nu, e vițul de buli, zemul de ceamă și buli verticale, ca muțiu odă și nu, da, prețiu și ceamă pisilă. Dar mi-a mișit iar izgahsnil. Este axioma, o? Tot ce se vorbă aici de mobul, spre și da, e de pamis, surat, izna, auzurat, auzurat, dau de pamis, surat, spre și da, e kill out. Este ghe, am mi-a mișit mobul, pa, vit, ho? Hai să ne arătăm, e prețiu și ro, Mihai. Delikin izumi deli prinsipiu și magazin sa zgaciu, ta izusa ți-a rălas cu prinsipiu și rău, ta mi se pire bi hoțu, este arsebul magazin sa pire bi hoțu na cone zabaș, ho, mi-a dorit, ai izusa roța, te bahu mea prinsipiu și ai mis, ho, ai, va fi de bit, ho, da zi ane boli aris, ok, arsebul magazin, ok, harisca, da da ceam, le da, gama hoțu, le, amitu, muna e cu prinsipiu și gama hoțu, le, ai, al ce e heba, harisca, magazin, va fi de bit, ho, ai, va fi de bit, ho, dana, ho, pasri, gerusete, pasri, ho, Atunci, damușaebuli ares, nu? Dar este tonacet cu babinse și siskesat. Da, tu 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 t
თვითონ ვიზუალსაც უყურებთ პრინციპში, ეს ის არა ნეოთხოვნა სვანაშორის პრინციპში. ცუდი მარა ამ ასობაში ამას იმის ალბათობა გაფუჭების რა არის არ მომეწონა მაგითომაც პრინციპში აღარ შევიძინე. ამის შემდეგ აი ეს გამართლებული არის დღემდე შენი რო ხმარობ, რა ვიცი. ეს რა შეიძლება მაკატრებსაც მაკატრები უნდა იყოს ხარისხიანი, აქციონებია ესენი სპეციფიკში და უნდა დაუჯერდეთ, როგორც ისევე როგორც სპეციფიკში არსებული ეგეთწოდებული თავაკები, უთოს თავაკები, რადგანაც სპეციფიკში ამის გარეშე არაფერი არ ხორციელდება. ნელა სპეციფიკში გადავედით ეგეთწოდებულ პრესებზე, ხო, პრეს ფიტინგებზე, ხო. რა ვიცი, მე შემეკითხები თან უკვე მე ალბათობა ყველაფერი სპეციფიკში, ყველაფერს თავი დავანებოთ სპეციფიკში და გამორიცხოთ, ხო, იმის ალბათობებს რომ შეგვიძლია თუ არ შეგვიძლია, შესაძლოა დავუშვათ ახლა უშესწორმა რავინ არა და სისტემები უშესწორმა არ არსებობს, მაგრამ იმის ალბათობა რომ მეტალ პასიკაში სპეციფიკში შესწორმა დავუშვათ, ხო, არ შეკრებული იქნება შარაფ მნიშვნელობა პრეს ფიტინგზე გულისხმობ. მე სპეციფიკში არის ნაკლები, რატო? რატომ ჯერ ესეთი პრინციპი და როცა გვაქვს ჯერ ესეთი მარკეებას მე დავბრუნდები, ხო? ჯერ იმითო პრინციპი, როცა გვაქვს, ხო, დაერთების საშუალება, უბრალოდ როცა ვახორციელებ დაერთებას მინუს მილი როცა შედის, ხო? მილი როცა მილი ზამუშავება არის აუცილებელი, მაგრამ ეს პრინციპი გათვალისწინებული აქ იმითომ რომ არსებული ეგეთწოდებული შიგნითა სამნიკები, ხო? შიგნითა სამნიკები აღარ მოგაი, მოხსნი პრინციპი თქვენთვის. რას არ გააკეთებ ადამიანები, რა ვაკვირდებით, ხო? აი არსებული უკვე ეს მიმართულებას უკვე გაითვალისწინებთ. წარმოიმბრმა და არის ჩადრეალებული, რატომ? იმიტომ რომ მილის როცა ამიტომ შემთხვევაში ხა, ხო, არის ის არა, გამორიცხული პრინციპში არ დამუშავდეს მილი, შესულ შემთხვევაში არ მოიგლიჟოს არსებული სამნიკი. ეს ის გაითვალისწინებთ. წარმოიმბრმა და რა არ მოიგლიჟება, იმიტომ რომ აქვს წინა შრეზე, ამ წინა პირზე, ეგრეთ წოდებული სამნიკის წინ უკვე ჩადრეალებული პირიქით პრინციპში პირი ისე აქვს გაკეთებული ფიზიკურად, რომ შესულ შემთხვევაში არ მოიგლიჟება. გაკონტროლების საშუალება როგორ ხორციელდება ახლა არსებულ ფიტინგზე, რასაც ყველა საუკეთესო პრინციპში და რისი გაკონტროლება შემიძლია ახლა მე მონტაჟის პრინციპში რომ გავაკონტროლო, ხო? გავაკეთე თუ არა მე ასე ვთქვათ პრინციპში არსებული გადამა ხარისხიანად. შესულ შემთხვევაში პრინციპში უკვე ჯერ ვაკვირდებით, ხო? აქვს ეგრეთ წოდებული აი, ხო? სმატრაუე ანუ ეგრეთ წოდებული პრინციპში აღქმითი ცენტრი გამოჩნდა აქ თეთრი ფერი, ესე იგი ეს ნიშნავს იმას პრინციპში რომ ეს არის მზად, ხა არ მაქვს ხელ პრინციპში ჩვენ პრესია აღარ ვაჩვენებ ამას პრინციპში, მე მგონია ეს ამაზე სიყო დადებული პოსტი და დიდი სასაურებს არ ახდენს, უბრალოდ პრესი, ხო, ამას ქვია რადიალური პრესი, არის რადიალური, არის სხვადასხვა სახის პრესები, არის სანადვიჟნო ანგლიზები რეჰაუს აქვს სისტემაში პრინციპში, ეს ერთ-ერთი რაც არის სანატური მიმართულება, ეს არის რადიალური, რადიალური ნიშნავს პრინციპში აი ესეთი სახე პრინციპში დაწმეხვას გაკონტროლება იმისა რომ ის სამაგად პრინციპში ესეთი წნეხავს და ისო მილი უკვე არ ჩავსდარი არის გამორის უბრალოდ ამას შეცდომის დაშობა გამორიცხული არის. იმიტომ რომ ხედავთ ინდიკაცია მოხდა მილი დამუშავებულია და თუ არ დაამუშავეთ იმ სამნიკის მოგლეჯის ალბათობას არის გამორიცხული და იწნეხ მორჩ. აქ იმის ალბათობა პრინციპში რომ შეცდომა დაუშვას ადამიანმა 80%-დან არის 99 უბრალოდ 100%-დან არის 1%. 1%-ის არა მე გვინდა სადღაც 90%, ხო? თუ მთლად არ აქვს შემოტიალებული ასე ხელოსან სპეციფიკური ხელები, ხო, აქ შეცდომის დაშვება საერთოდ გამორიცხული იქნება. რადგანაც ყველაფერი აქ უკვე ფაქტორი იმისა, რომ ადამიანზე არის დამოკიდებული, არაფერი არა, იმიტომ რომ ფიქსირებადი არის უსად პრინციპში ის საწნახი, იმას ხანდა იმის ხანდა ჩვენ ვერ დავწნახავთ, იმიტომ რომ ის ჯდება რადიალური მაგნიტომაც ქვია პრინციპში და სანამ ბოლომდე დაწნახავს, ეგრეთ წოდებულ ტუჩებს ვერ მოვაშორებთ, თუ არასწორად ჩავსვით აი ეგრეთ წოდებულ პრინციპში პაზზე, ხო, ზაზორზე, თუ არ ჩავსდა ის კბილები არ ჩავსდა პრინციპში, ის არ დაწნახავს, ყველაფერი არის გათვლილი. და ის ბოლომდე როცა იყუშება, თავის ავტომატურად არის მოდელები ავტომატურად იქნება, არის პრინციპში ის ფიქსაციას აკეთებს და ითიშება. ხდებით იმას, რომ არსებული რადიალური გადამა უფასოდ პრესი არის 100%-იანი გარანტია. ეს ერთ მისი ჩაყოლება, არსებული გადამის ჩაყოლება რეკომენდირებული და არც რეკომენდაცი არ წამიგითხენთ, თქვენ თუ მაჩვენებთ, რა ვიცი. ეს დიდი მადლობელიც ვიქნები, არც წარმოებას არ უწერია, რომ არსებული გადამა ეგრეთ წოდებული PPR-ის რეკომენდაციაში უნდა ეწეროს, რომ არის დაშვებული იატა ქვეშ. რატომ? იმიტომ რომ არ ვიტიმებ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ არსებული გადამის იატა ქვეშ ჩაყოლება უნდა გამოირიცხოს, იმიტომ რომ იქ ალბათობა იმისა, რაც მე ავსახე, რომ ადამიანის შეცდომის დაშვების ალბათობა არის 100%-დან 99%. ამიტომ ამაზე თვითონ წარმოებული გარანტიას ვერ არანაირად მოცემთ. ამიტომ არის ყოველსი იქ რეკომენდაციაში გაჭირული, მხოლოდ ზედაპირულზე, საქვა ბე ზედაპირული გაყვანილობაზე. სხვადასხვა მე თუ შემეკითხებით, მაგითომაცაა მოგონილი PPR-ი. მასალა ზედაპირული პირველი მისი შემოსვლა იყო პოლიტის ზედაპირული გაყვანილობა. ზედაპირული იყო გაყვანილობა საბჭოთა კავშირის თემიდანაც თუ გამოყოლით პრინციპში ყველაფერი მელები იყო პოლიტის გაყვანილი უმეტეს შემთხვევაში ზედაპირულად. იქ სადაც დაგვევი შემთხვევაში გვაქვს საშუალება გამოცვალოთ გატეხვა დაგლეჯვის ამონგრევის გარეშე. რასაც უყურებთ პრინციპში თბილისის და საქართველოს რეალობაში, კვირაში წელიწადს თუ პრინციპში 10-20 შემთხვევა არის ყოველ კვირეულად. ამიტომაც არის დაუშვებელი არსებული გადამა მოექცეს იატა ქვეშ. მორჩა, წერტილი.
არსებული გადამის დაშობა, აქ რეკომენდაციაში თვითონაც უწერია დავუშვათ უპანორს, ხო, ხა ისეთი ბრენდები, ხო, ავენტროპი, უპანორე, ხო, ხენკო, ხო, ხენკა საერთოდ პრინციპ საქართველოში არც არა ჯერ შემოსული, ხო, ჯერ საუკუნეში ვარ და პრინციპში როდის მივახცევთ იმ დონეზე, რომ პექს მილები საერთოდ პრინციპში და ალუმინის საერთოდ პრინციპში ნერჟავეიკა, სპილენზი ეწოდებული უჟანგავენ, ამ დონეზე როცა გავაქვს, მე მგონი უკვე ევროპა იქნება მარზე გაფრენა. ხო, მაგრამ ამასობაში ისეთი ბრენდები როგორცაა უპანორე, ხო, ჰენკო, ჰენკა, ვიეგა არის სხვადასხვა პრინციპში ვახტანგს, აი დიდი მადლობა მინდა გადავხადო მასთან, რა, ასე ვთქვათ, პრინციპში მჭიდრო კომუნიკაცია მაქვს და არსებულ მიმართულებასაც, მარკირებას რანერად და რომელი უნდა გამოვიყენოთ, ამას ახლა თანმიმდევრულად გავყვებით, მაგრამ არსებულ ბრენდებიდან რაცაა შემოსული საქართველოს ზონაზე, იქაც პრინციპში მეტალოპასი პლასიკადის მარკირება, ხო, სავარაუდოა, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში თვითონ კომპანიებმაც არ მიწყიან და თვითონ მილის მარკირებაში სავარ ჩახედული და რა მისყიდით და რა მასალას ყიდით, ისიც არ ვიცით. რომელი მილი სადონა გამოვიყენოთ, ისიც არ ვიცით. ამას უბრალოდ მიდიხარ მენეჯერს ეკითხები, რა აწერია ასე მოიწვე, ხო? როცა გაქვს ადამიანს სპეციფიკური კომუნიკაცია და ადამიანს ეკითხები, ხო, მithumetes წარმოებელი, კი ბატონო, წარმოებმა თუ არის რასაც წარმოებს, რა თუ რა გაყიდოს, მაგრამ როცა მენეჯერი მაღაზიაში ამა თუ იმ კომპანიაში ყიდის მასალას, ის უნდა იცოდეს ზეპირო, ხო, რომელი მილი სადონა გამოვიყენოთ. გავყვეთ ახლა თამამდებულად, ხო, რას ვსახემენ და ბოლო რეზუმეებას მე გავაკეთებ პრინციპში, რომელ მილს მე პირადად მივანიჭებ უპირატესობას, სადაც რომელი მილი უნდა გამოვიყენოთ, რა თამამდებულად ეს პრინციპში ყველაფერი უნდა ავსახო, ავსახი უფრო პრინციპში და ბოლო რეზუმეებას ასეთი იქნება. მილების გამოყენება ამა თუ იმ სისტემაში. ესე იგი, გავყვეთ ახლა თამამდებულად პრინციპში და გვექნება მეტალოპლასტიკის უკვე კლასიფიკაცია პრინციპში, რაღაც რო ავიღოთ ასე თქო პრინციპში გამოვიყენოთ. Потом сердце тут цаочли амас спецы что там взялия. Ага. Они сейчас. Ага. Вот у нас попрыц уже нагрузи обчидеба. Ай, давицуд ихо тамидрулу, тамидрула ранерат гаванлагебди мен. Миголебуле. Нахет. Эс икнема, ратмауна боло, болос. Боло ратмауна спилензи, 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 эс арис умагласи лига. А, შემდეგ. Ай, эс тамидрулубит. აი ასე თამამდებულობით უფრო სწორად. რატო? დავიწყოთ ახლა და გავაკეთოთ პრინციპში პოლიეთილენი წელა რაც ავსახებ პრინციპში, აქ ამას ემატება ის რომ არის უკვე ეს ეწოდებული პერტი, პერტი მარკირება, პერტი ამას პრინციპში ყველაფერს ეს გინებები არა, ხო, ტერმინოლოგიები თვითონაც პრინციპში წარმოებისას აქ გაწერილი და თვითონ მილზეც აი მარკირებას თუ შევხედავთ, აი ვაკვირდებით, ხო, პერტ. ეს ასწრიშნავს, ხო, აი იმიტომაც აა, ხო, ეს რომ თუ პრინციპი ხანჯალებას შეიძლება პრინციპში ის ყოველთვის პრინციპში რაც არ უნდა იდეალურად გავასწოროთ ყოველთვის ცდილობს რომ ხო ამ რეკალისებული ასე ვთქვათ პრინციპში მდგომარეობა მიიღოს ამას ასესთვისებაა და უფრო მეტნაკლებად ხარა შეკერი პოლიტიკასაც ეს უკვე შეკერი არის ხო ვაკვირდებით ფეს ერთეგი რომ ეს არის ეგეწოდებული პერტი ეს არის პექს პექსი არის შეკერი ხო შეკერი პოლიეთილენი პექს x ზუსტად პრინციპში ის მარკირება რომ p y და + x ეს ნიშნავს ის რომ უკვე არსებული პოლიეთილენი არის შეკერილი შეკერილი პოლიეთილენი პერტი ეგეწოდებული პერტი მილი ეს ნიშნავს ის რომ არის უკვე პოლიეთილენი თქვენ წარმოიდგინეთ მაგრამ განსაკუთრებული ტემპერატურის გრადაციით ანუ განსხვავებული ტემპერატურის სხვაობას მეტი რაფერი ახლა უმეტეს შემთხვევაში უკვე არსებული პერტზეს უკვე ვისწავლეთ ეგეწოდებული რავის დატანებული კი აქვს ყოველ შემთხვევაში მაგრამ არის თუ არ არის ეგ ის პრინციპში რავის კითხვის ნიშნის ქვეშ კი ბატონო კითხვის უბრალოდ კითხვის ნიშნებს იწვევს რომ ეგეწოდებული ხო კისლარონის ჟანგბადის ბარიერით არის დამუშავებული ხო ეგეწოდებული აქსიდური ეგეწოდებული ბრეონკ ხო დამუშავებული არის ამას ნიშნავს ის რომ ზედაპირულად უკვე მუშავდება მილი ისეთი შრით ისეთი მასალით ქიმიური თვისებაა ქიმიური მიმართულებითაა ისე პრინციპში რომ ჟანგბადის შეცემა არსებული სისტემაში აღორცინდება ეს ესე იგი პერტი ნაისოხებები დავიცხეთ ხო თამამდებულად პერტი ეგეწოდებული პექსი, ეგეწოდებული პექს ალუმინი პექს. მაპატიოთ, არის ალუმინი პექს. ეს რას ნიშნავს? ეს არის შეკერილი პოლიეთილენი, მაგრამ შრეებში, ხო, მაგიტომაცა PE, შეკერვა X-ი არის შეკერვა X-ი და მარკირებაში არის ყოველთვის პრინციპში სამი სახეობის A, B, C. აი არსებულ მარკირებას თუ გადავხედოთ ჩვენ პრინციპში არის დატანებული, ხო, ნახეთ PE, ხო, PX, ხო, შეკერვა B. ხო, A, B, C არის სამი სახეობის A, B, C, A. ეს არის შეგიძლიათ პრინციპში შეხვიდეთ აი ეს არსებული ნიუანსები პრინციპში უკვე ინტერნეტ სივრცეში არის ახლობელი მაგრამ ორი სიტყვით რა ვსაუბრობ პრინციპში არის პირველი მიმართულება ა ეს არის ეგეწოდებული ენგელის ხო ენგელის დამუშავება არის ქიმიური თვისებითაა დამუშავებული ქიმიური მიმართულებითაა შრეები შეკრული ბ ის იგივენაირად ც
აი ერთად ერთი პრინციპში რაც რა ვიცი მეტროდორი ლობოში რაც საქართველოსში გვაქვს ჯერჯერობით რაც უნდაღე ახო ზედი მადლობა არის პექსზე ეს არის ვიეგას ვიეგას წარმოება ეს ნიშნავს პრინციპში CC არის ეს უკვე ელექტრონული შივკა ხო ელექტრონული სახით არის დამუშავებული აქ იმის ალბათობა საერთოდ პრინციპში რომ იყოს რაღაცა ტექნოლოგიური თვალსაზრისი შეესაბამება დამუშავებული გამორიცხულია რადგანაც უსა ეგრეთ წოდებულ კონვეიერზე გამოდის მილი იქ შრეებს შორის ეს უსა თარმინის პროგრამა უგწებოთი არ ხორციელდება ის ელექტრონული სახით ელექტრონული დასხივებით იკეთებს ადგეზიას აქ იმის ალბათობა პრინციპში რომ ზუსტად შეკერვა იმას კერვა ალუმინი PEX და ეს მარკირება ზუსტად ABC ხო C არის ერთად ელექტრონული შევკით ელექტრონული შეკერვით A და B ეს არის პრინციპში პირველი ეს A მეორე B A და B სპეციფიკური მიმართულებების ენგელის და B ის განსაკუთრებული ცოტა განსხვავება არის იქ ტექნოლოგიურ ფაზაზეც ერთეგივი არის მიმართულებები უბრალოდ შრეებს შორის ეს დატანება ელექტრონული არომინის ფორმის ხდება წემოთ სპეციალური არომ მასა კონვეიერზე როცა გამოდის მილი ხორცლება ასეთი მიმართულება კონვეიერი ქვია ხო შევიდა მასალა გამოვიდა განსაკუთრებული მასალა მისი ადგილზეა პრინციპში შრეებს და შრეებს შორის პოლიეთილენის და ზუსტად პოლიეთილენი ეს არის გამარტება ხო პექს პექს ალუმინი პექს ხო რას ნიშნავს ეს არის პოლიეთილენი შეკერილი დამატებული ალუმინის დამატი და შიგნით შრეც არის პოლიეთილენი პოლიეთილენი ალუმინი შრე პოლიეთილენი რას მეტი შეიძლება მით უმეტეს სპეციფიკურ მით უფრო მდგრადი არის მილი მაგრამ ეს იმას არის სპეციფიკურ რომ მილი უნდა იყოს რაღაცა გასაკუთრებული რაღაცა სისქის არსებული მიმართულებები ეგრეთ წოდებული მეტალოპლასტიკების მილში ალუმინის პროგრამები საკმარისი არის ხო 16 ამ ისო გამიხრათ არის საშუალო რაღაც 2.5 მმ ამ 2.5 მმ-ში უკვე არის მოქცეული ზუსტად ეს პოლიეთილენი პლუს შრე ალუმინის შეწებებული არის ხო ამას ქვია პრინციპში ზუსტად ეს შეკერვა იმიტომ რომ შეწებებული არის ქიმიური მიმართულებით არის შეწებებული და ზემოთა და ქვემოთა შრეს ეს რა შეიძლება მეტალოპლასტიკადის C კიდევ ერთი გამარტო პრინციპში ეს არის უკვე ელექტრონული სახით უკვე მოხდარი ერთწოდებული შედუღება ეს არის უკვე მეექვსე თაობის მილები იმიტომ რომ პექს ალუმინი C ეს დარუმენიცე გამოყენებაში პრინციპში მიმართულებაში თვითონაც აუკეთესო იმიტომაც არის რომ ეს დიდ ტემპერატურაზე მაღალ ტემპერატურის სისტემაზე გათბობის სისტემაში საკვების საკვების შეგვიძლია გამოვიყენოთ ხო მარტივად რა არის განსხვავება ახლა ეს პრინციპში თანამედროულად გავყვეთ აა ბეცეში ხო ჩამოვაყალიბოთ ჯერ მოვითავოთ მეტალოპლასტიკის თემატიკა და მეორე მიმართულება დავეჭიროთ ეგრეთ წოდებულ პეზე და უბრალო შეკერვაზე ალუმინის შრის გარეშე ესე შეკერილია მაგრამ ეს ნიშნავს იმას პრინციპში რომ არის პოლიეთილენი პექსი ხო თვითონ მარკირებაზე პრინციპში რომ განვიხილოთ აგერავა პრინციპში გიდატანებული აი ვაკვირდებით ხო ეს პექს B მაგრამ ალუმინის შრის გარეშე ხო მაგითომაც აა PE ხო პოლიეთილენი შეკერილი აკა შეკერვა არის პრინციპში B ხო ეს ზუსტად ის ენგელის ტექნოლოგია ენგელის ტექნოლოგია ქვია ამას მეტალოპლასტიკის მიმართულებაში გამოყენება აი რეკომენდაციაში რაც აპლიკაციაში დავუშვათ და თუ გავითვალისწინებთ და ავიღებთ დავუშვათ იგივენაირად დავრუნდებით ის არსებულ ერთ წოდებულ ბრენდირებულ ხო დასახელებელ სუპანორე ვიეგა ხენკა ხო ამ ხო რიჰაუ და ასე შემდეგ იქ მიმართულებაში და თვითონ რეკომენდაციებში არის გაწერილი რომ მაღალ ტემპერატურის სისტემებში გამოყენება ხოლმე შეგვიძლია C მარკირებით იმიტომ რომ PEX ალუმინი C აი ყველაზე მეტალოპლასტიკის მიმართულებაში ამ სამ განსაზღვრებაში ყველაზე ასე ვთქვათ პრინციპში გამართლებული და დახვეწილი მილია ალუმინი ხო ალუმინი შრე ელექტრონული შივკა ანუ ელექტრონული შეკერვით მიმართულებული ამაზე უკეთეს პრინციპში ჯერჯერობით მეტალოპლასტიკის მილებში არ ამოგონებს ამიტომაც ეს არის საუკეთესოებში საუკეთესო ცე შეკერვით შემდეგ არის არავითარ შემთხვევაში პრინციპში გამოყენებაში ხო პირველ წარმოიდგინეთ ხო არის ABC ამასობაში მარკირებაში უფრო მიღებული არის კიდე A შეკერვით ჩვენ შეგვიძლია პრინციპში უკვე დაბალ ტემპერატურის სისტემებში ეს არის იატაკის გათბობა რადიატორებში ეგრეთ წოდებული დელტა თუ დაბალ ტემპერატურის სისტემაზე უბრალოდ მაპატიეთ 45-50 გრადუსზე მაქსიმალურ ტემპერატურაზე მომუშავე სისტემა გამოთვლილი წინასა შეგვიძლია ვიხმაროთ იქაც A მაგრამ საგარანტიო პირობებში აუცილებლად პრინციპში გასავსახე მე ვახუნებ აუცილებლად წარმოგიდგენელი ხო თვითონ წარმოებელს ასოსა პიდულობ დაგვეთებს ხება ხო იქიდევე ჯერ სერტიფიკატი აუცილებლად ხელზე შეკითხო მინიმალური ხო იმიტომ რომ ამ გათბობის სისტემაში პრინციპში როცა ვიყენებ მე მილს და ის მილი მითუმეტეს ჩავაყრო იატაკეშ იმის გარანტიას მომცემ თუ არა პრინციპში რომ ეს მილი რამდენსაც ემუშავებს ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება რა შეიძლება რეკომენდაციები ასეთი არის A ხო მარკირებით A PEX ალუმინი A ამის გამოყენება ჩვენ შეგვიძლია პრინციპში დაბალ ტემპერატურის სისტემაში საკვების გარდა საკვებში გამოყენება ამარკირებით დაუშვებელი რადგან საკვებში ციყარავს ხოლმე პრინციპში 60-65-70 გრადუსის შესაბამისად აქ უნდა გამოვიყენოთ ხოლმე მარკირებით C PEX ალუმინი C ხო PEX ალუმინი C შეგვიძლია გამოვიყენოთ და რა თქმა უნდა სპილენს B მარკირებით
ვინ წარმოიდგინეთ, მიმართულება A-ს და B-ს შორის შეკევა დიდად არ განსხვავდება, მაგრამ ზუსტად იმ სხვაობაში რამე თუ დიდას არის დამუშავებული დაუშვათ A შეკევა და B შეკევასთან შედარებაში, ზუსტად უფრო მიღებული არის A შეკევით, რადგანაც B შეკევაში ხარვეზები ხო სტატისტიკა უფრო აჩვენებს, რომ არის უმეტესობის შემთხვევაში განსაზღვრული და ამოფრქვილი არა უბრალოდ პრინციპში მიღებული იმ ასე ვთქვათ თვითონ წარმოების რეკომენდაციებში, რაც გაწერილი და საერთო ასე ვთქვათ პრინციპში საერთაშორისო მონიტორინგით ხო ჩატარებული ეგზოტებული სტატისტიკაში B შეკევაში უფრო უხეში ასე ვთქვათ პრინციპში ხარვეზები ბევრი ყოფილა ასე ვთქვათ ორი სიტყვით რომ შემოვიფარგლოთ. C-ში ეს იშვიათობა არის, რადგანაც პრინციპში ის ელექტრონული სახით არის დამუშავებული და ახაც ადამიანის შარების ფაქტორი არის ნაკლები, იმით რომ ელექტრონული სახით დამუშავებული მილის ნიში რაღაცის განსაზღვრა და შეცდომის დაშვება გამორიცხულია, რადგანაც იქ ყველაფერი პრინციპში არის პროგრამირებადი და კომპიუტერული, ხო კომპიუტერიზაცია უნდა უზამერ საუკუნეში ყველაფერი ხორციელდება უკვე დახვეწილ დონეზე, მაგიტომაც არის მეექვსე თაობის მილებში შეყვანილი. ესე იგი დავიმახსოვროთ, ხო მეტალაპლასტიკის მილები, მეტალაპლასტიკის მილებში არის ორ სპეციფიკში შეკერილი, ხო შეკერილი მეტალაპლასტი ეს არის მეტალაპლასტიკის შრე ალუმინით, არის შეკერვა A, B, C, A დაბალ ტემპერატურიანებში, B განსაკუთრებულ დაბალ ტემპერატურიან სისტემებში, პლუს იატაკის გათბობა შეგვიძლია გამოვიყენოთ, რადგანაც იქ მაქსიმალური ტემპერატურა გვაქვს 45 გრადუსი უმეტეს შემთხვევაში, ხო ბევრს გვინდა რომ იქ რამდენი ძმინა უნდა გავაშვა, ეგ გამორიცხულია, იმიტომ რომ არსებული მილების კლასიფიკაციაზე არის დამოკიდებული და მის საგარანტიო პირობებზე. იქ არის გაწერილი და ამას უნდა მიაქციოთ ყურადღება, რომ A, როცა გვაქვს პრინციპში მარკირება, არის ტემპერატურის გრადაცია 40, 45, 50 გრადუსი. B 45 მაქსიმალური ზღვარი უნდა იყოს და ამიტომ შეგვიძლია B-ს გამოყენება იატაკის გათბობაში მშვენივრად. Perfect. თქვენ წარმოიდგინეთ, იატაკის გათბობის მიმართულებებში საკმაოდ ხშირად ვიყენებ, რატო? ხლაის პრინციპში თუ არ გავითვალისწინეთ, ერთ პრინციპში რაცა ფაქტორი იმისა პრინციპში, რომ ხო, ხა მეორე ძაფ პრინციპში, რომ აი ეს გადატეხვის ალბათობა. გადატეხვის ალბათობა ხა პრინციპში, სამი პრინციპში სისტემებში დაუშვებელია, მეგობრებო, ხო? რაღაცა არის ხოლმე იქ ინტერნეტში დადებული, რომ ხა ზიანი და რაღაცა, თვითონ გაკ იუნი პიანერი როეთქი ამ პრინციპში, აი ეს ზიანი და ტეხავა. ჯო, ხა ისმის შეკითხვა, ხო, როდის უნდა მოხდეს პრინციპში არსებული ეს აი ერთოდებული პირობა, რომ სისტემაში აიღოს ვიღაცა მილი, იატაკი შეტანებული მილი და აიღოს ასე და 1 2 3 4 და ითვალოს რომელ თუმე რომელ გადაგრაფია მოგონაზე გადატყდება. ეს არის მიღებული ისე რომ შემთხვევით პრინციპში როცა არის სამი სხვა ალბათობა პრინციპში რომ შემთხვევით მემონტაჟის გადაუტყდა აქ რაფერი საშუალება არა პერშიც და თქვენ წარმოიდგინეთ პერში ალუმინის შრის გარეშე ეს იმიტომ რომ მას აქ ეგეცოდებული მოლეკულა არის პამით ხო ეგეცოდებული მოლეკულა არის დონეზე უკვე არის დასული პრინციპში ის რომ ის უბრუნდება წინა და ეგეცოდებულ მდგომარეობას შეგვიძლია უბრალოდ რომ ციტყვებით რომ აგიხსნათ ფენით გავასხელოთ ხო სამტექნიკური ფენით გავასხელოთ და ის უბრუნდება წინა იმ პრინციპში მდგომარეობას რა სახითაც იყო წარმოდგენილი მილი, მაგრამ აი ამის რეკომენდაცია ნახეთ აქაც მაგრამ არის, იმიტომ რომ ის რომ ეს პრინციპში აღდგება ეს მილი გასაგებია. არის გაწერილი, მაგრამ почему там ратомас и гарантия принципе уже არსებულ გადამას აღარ ეძლევა. ამიტომაც არის, ხო, ამას პრინციპში ვარ დავჯდი და ასე თქვა, რომ ვარაუდოთ გაზებს ვარ გაზებს, გადაწყდა, ხო, ახლა მემონტაჟებს მოუვიდა პრინციპში, ხო, არ ვიცი, შესომაც არაა, ხო? აღშვებელი, ამიტომ ის მთლიანად პრინციპში უნდა ავიღო, ხო? უბრალოდ ფიზიკა, ხო? უნდა ამოწრა. აქ არაფერი არ იქნება. ხო, ერთის უნდა ამოწრა, იმიტომ რომ ახლა ამის საშუალება და იმის ალბათობა ყოველთვის გამოვიწყოთ, რომ იქ რამე შეიძლება მოხდეს. ну вот это გადავაბოთ მეგობრებო ხო არაფერი არ ხორციელდება რა ყველაფერი ლოგიკურია ხო ყველაფერი არის ლოგიკურ დონეზე დასული უნდა გადავაბოთ ხო უბრალოდ უნდა გადავაბოთ მორჩა დაუშვი შეცდომა ერთადერთი გადამა სხვადასხვა სპეციფიკაში ეს ამაზე უნდა გავამოკლებო აცენტირება უნდა გავაკეთო ერთადერთი გადამა სპეციფიკაში დღევანდელ რეალობაში რომელიც ერთადერთი გადამა არის პრეს გადამა რომელიც არის რეკომენდაციებში გაწერილი აქვს ზუსტად იმ ბრენდებს ხო რასაც მე გულისხმობ ავენტროპი ჰერცი ავენტროპი ჰერცი უპანორი ჰენკა ხო ჰენკოს ამას ამათ ბრენდებს სხვადასხვა სპეციფიკაში აქვს გაწერილი არსებული გადამა და პრეს გადამა არის დაშვებული იატაკვეში ანუ ზამანალიჩიოთ ხო ეს ქვია პრინციპში რომ იატაკვეს შეგეწოდებული სტიაშა შეგვიძლია მოვაქციოთ მაგრამ ერთადერთი დაცვა პრინციპში რაც არის აუცილებელი და ჩემ რეკომენდაციას გავუწევდი ყოველთვის პრინციპში ეს დამუშავებული შრეები იქ მე პოსტებზეც ვარ პრინციპში ნაოჯა ნაჩვენები ხო ვიხდით ხო რასაც გულისხმობ პრინციპში ნაოშად გავახორციელოთ გადამა ხო გავახორციელოთ გეწოდებული პრინციპში პრეს გადამა და ალბათ საჭიროება იმის პრინციპში რომ გადაება იატაკვეს მოგვიდებით ხო? უნდა დავამუშავოთ თერმოსკოლში, ანუ თერმოსკოლში იატაკვეში, იატაკვეში გულისხმობენ პრინციპში, რომ საერთოდ პრინციპში გარეთ დატოვება არსებული მეტალაპლასტიკის მილების, თქვენ წარმოიდგინეთ უკვე ეწოდებული ультраფიოლეტი, ხო, ультра ისფერი ეწოდებული პრინციპში გამოსხივების
საშიშროებას არ წარმოადგენს, მაგრამ რეკომენდაციაში უმეტესი წარმოადგენს უწერია, რომ გარეთა შეზე როცა პრინციპში გახსნილად არის მილი გამოყენებული, იქ ორ სპეციფიში უნდა იყოს დაცული, ანუ შეფოთული უნდა იყოს. თქვენ წარმოიდგინეთ, ხო რა, ერთი მიმართულებით ისაა, რომ ყოველ სპეციფიში წარმოებებს თვითონ თავს იზღვებს. Მაგრამ ეს თავის დაზღვევას წარმოადგენს ალბათ იმ პირობებს, პრინციპში განწყობილ ეგრეთწოდებულ პირობებს, რომ ის იმ პრაქტიკიდან გამომავალი პრინციპში უკვე გაუშტა ის ეჭვი იმისა პრინციპში, რომ იყო ხო არაერთჯერ, იმიტომ რომ მე მქონია სხვადასხვა შემთხვევა დავუშვათ მეტალპასიკადის მილებზე, გარეთა გამოყენებაზე, მილების დასკე, ხო ეგრეთწოდებული მოხდა პრინციპში, როცა არის გარეთ გამოყენებული ультраფიალეთის დასკეების შესაბამისად პრინციპში მილის დაზიანება. გამოსულ საერთოდ წყობიდან, რა ამას ეგრეთ მქონია, ფოსილს მქონია დადებული, დავუშვათ მეოთხე, მეხუთე წლის თავზე პრინციპში მილები უკვე შემითა 4-5 რადიატორი არის საკუთარი სახლის შემთხვევაში დაზიანებული, იქ გამოსავალი ერთია მხოლოდ, ხო, ერთი ან გარეთა გამოყენება, ან თქვენ პრინციპში რა ვიცი, აღარ იატაკის და თქვენ ამ მილების შეცვლა. აი ზუსტად იმ ნარეკვა გათვალისწინებული არსებულ სისტემაში იმ მილის ზუსტად ის მარკირება, იმიტომ რომ იქ იყო ნახმარე ა მარკირების მილი, უბრალოდ ბ მარკირების მილი და იყო ყოველ პრინციპში სისტემაში მითითებული 70-75 გრადუსი. შესაბამისად 4 წელი თქვენ წარმოიდგინეთ მაქსიმალური სტატუსით. სისტემა მას უფრო პრინციპში ამოლია სული. ასეთი არის მიმართულება, ამიტომაც რაღაც რეკომენდაცია ისაა პრინციპში, როცა მეტალობასიკადე პრინციპში სისტემას ვაწყოთ, ყოველ პრინციპში ეს ультраფიალეთის, ხო, ультраისფერის პრინციპში დასხივების გამორიცხვის შესაბამისად უნდა იყოს დაცული, ანუ უნდა შევფუთოთ, ხო, ხო, ასეთი სიტყვით. დამუშავება უცნობ თერმოსკოჩით არის, თერმოსკოჩები იყიდება, ხო, ბუხტებში ამას ხმაროთ პრინციპში, რომ შეიძლება გადამა რეციркуляციაზე უმეტეს შემთხვევაში პრინციპში ხდება ყოველ სიათაქვეშ, ვამუშავებთ, ხო, მემონტაჟები, ჩემი მემონტაჟები. და პრინციპში ვახოთ, ასე ვთქვათ, პრინციპში თერმოსკოჩი არის უკვე სული იმის ალბათობას, რომ პეაში რაღაცნაირად იმოქმედებს, არამშრეში, არამშრეში შეაცებს, არაქედა შეაცებს, გამორიცხულია არამშრევა რეაქციაში, მაგრამ მაინც ლატუნია ამის ალბათობას, საერთ პრინციპში რომ გამორიცხოთ, მე პირადად ხმარობ თერმოსკოურს. წარმოებასაც უწევია თქვენ წარმოებით პრინციპში იქ რეკომენდაციაში პრინციპში, რომ უნდა იყოს დაცული შრე. შრეებში პრინციპში აქ ვარ იმუშავოს ეგეთოდებულმა პეაშმა, ხო? პეაში ეს პრინციპში ის ნიშნული, როცა უკვე რეაქციას იწყებს, თან ახლა დაწუნებულიც არა ვარ, ხო, იმიტომ რომ ხა 23 საუკუნეში უკვე უმეტესა ასე ვთქვათ, ნეპადვალე, ხო, ასე დავარქვევდი მე, ნეპადვალე კომპანიამაც ისაროს უკვე პრესტიჟების გამოშვება და უმეტეს შემთხვევაში არ ვიცით ის წარმოებული სადა ვისი არის, რა ფიდინგი არის და ასე შემდეგ. ამიტომ ამასაც უნდა ვეცადოთ, რომ ყოველთვის უნდა იყოს რო ვიყოთ დაცული და 20-ეთიან გარანტირებულად ვიყოთ დაცული საკუთარი სისტემების შესაბამისად, უნდა ვიყოთ უკვე შესაბამისად წარმოებელი, შემოწმებული წარმოებლის ესა თუ ის ფიდინგები. ჩამოყალიბდით, რა გადავჭო პრინციპში, ხო, მეტალობასიკადე დავამთავროთ უკვე არსებული თემატიკა. ნუ სპილენზე ახლა ამით მქონა რამ დღეებში პრინციპში წინა დღეებში სტადებული პოსტი, ეს არის ყოველთვის განსხვავებული, განსაკუთრებული, ეს არის რა ვიცი, მე თუ შემეკითხებით პრინციპში ნომე პირველი, აქ უდავო არის, მაგრამ ახლა არსებული სპილენზის მილებით ახლა გამოყენება იმის რომ თქვენ რა სისტემა აიწყოს, ახლა მინახია კი ბატონო პრინციპში ფინეთშიც არის, გერმანიაში პრინციპში არის, ავსტრიელებსაც არის პრინციპში ბევრი საკვები მინახია, სადაც თქვენ არის აწყობილი სპილენზით, მაგრამ ახლა ძალიან დიდი ზიანის ამობა, ხო, ახლა რაღაცა რარიტეტული განსხვავებული დიზაინი მიმართულება თუ რა, რატომაც არა, ახლა ძირითად შემთხვევაში როცა რეალიტეტული რაღაცა მოძველებული ვარიანტი არის გარეთა გამოყენება სპილენძით, იმიტომ რომ ეგეწოდებული ხო სრუბამე ხის კოტეჯების შესაბამისად პრინციპში შენი არის, ხო, ახლა მეტალაპასიკადის არ მითუმეტეს პეპიერის გამოყენება და სად სპილენძის გამოყენება, არა, ძირითადად მიმართულება და დანიშნულება მე სპილენძის გასაკუთრებულ მიმართულებას მიცემდი საქვაბეები პლუს აუცილებლად ყარსაცოზე მომუშავე სისტემები. ყარსაცოზე მომუშავე სისტემებზე ჭირდება დიდი ტემპერატურები, იქ უნდა იყოს დაცვა ყოველთვის 100%-იანი გარანტიით, ამიტომ ხისიერი გადამა და შეუცვლელი შემოწმებული მასალა, შემოწმებულ მასალაში რა თქმა უნდა ნომებიური ნერჟავეიკა ეგეწოდებული უჟანგავე ფოლადი და სპილენძი. სპილენძი ეს გასაკუთრებული მიმართულებაა. პერტი, ხო, პერტი და პექსი შეკერება პრინციპში ესეც უკვე ავსახეთ, ხო, პექსი ის იგივე არის პრინციპში შეკერება, ხოლო ალუმინის შრის გარეშე. ამის გამოყენება მარკირება ახაცაა პრინციპში მითითებული, ეს არის არსებული მოდელი არის. მარკირება უბრალოდ არის B, B-ს რაღაც წაღან ავსახე მე იატაკის გათბობაში. ჩვენ რაც შევიყენებ ამას პრინციპში არსებულ მილს ამასაც და პერსას. ხო, პერტის გამოყენება პრინციპში მაქვს მე ძალიან ხშირად ვიყენებ სხვადასხვაგვარად, იმიტომ პრინციპში რომ რა ვიცი, მე შემეკითხებით პრაქტიკულია. კი ბატონო, არის იმის ეგეწოდებული გარკვევების, ხო, გარკვევებით, მაგრამ ახლა ყველა სამუშაო მოიცავს განსაკუთრებულ მიდგომას, ხო, განსაკუთრებულ მოთხოვნილებებს და ასე შემდეგ. ახლა თუ კი გვეზარება და დაზარების ფაქტორი სამუშაოებში არის გამოყენებული ტერმინოლოგია საერთოდ მემონტაჟის და პროფესიონალს, ის პროფესიონალი არაა, ეს ორი სიტყვით რომ ვთქვა, ამიტომ პრინციპში გამოყენება იატაკის გათბობაში მშვენივრად პერტიც
პექსის, პექსის ალუმინის შრის გარეშე, ამას თამათ ვითხოვდი პრინციპში რომ გამოიყენება მისის და მისის გარანტირება შეგიძლიათ გამოიყენოთ პერტის და პექსის. ესე მეტალოპასიკატის ეჯდაჯი კიდე მოკლე რეზუმე რო გავაკეთოთ. მეტალოპასიკატის A, B, C კლასიფიკაცია, ესე იგი A დაბალტემპერატურული სისტემები, გათბობი სისტემებში საკვები არა, იატაკის გათბობა კი, მაქსიმალური ტემპერატურის გადაცია A მარკირებით ეს არის 50-50 გრადუსი. ერთი C საუკეთესო საუკეთესოებში არის პექს ალუმინცებში, ანუ შეკრებილ ეთილენში მეტალოპასიკატის მილებში გეწოდებულში არის საუკეთესო. ამის გამოყენება შეგვიძლია საფაბე, პლუს იატაკის გათბობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დაბალ მაღალ ტემპერატურულ სისტემებშიც კი. სპილებზე საფაბე, ხო, განსაკუთრებული მიმართულებები, საფაბე, რარიტეტული მიმართულებები, საფაბე, მყარსაწვოზე მომუშავე სისტემები, ეს შესაძლებელი მიმართულებაა. პეპე. პეპე მე მგონი რაღაცა გინებათა უკვე ჩამოყალიბებული არ მიწირო თვითონ წარმოვიდგინე მას პრინციპში და მიმართულებას, ხო? ეს პეპერ ისე და ისე პეპერ, ხო? ერთადერთი პრინციპში იმის გამოყენება, ცივი წყალი, ცხელი წყალი. კი ბატონო, რატომაც არა, ჩვენ რა შეგვიძლია გამოვიყენოთ, მაგრამ ის ფაქტორების გათვალისწინება არის აუცილებელი და იატაკქვეშ მისი მოქცევა არის პატაბროსა, მაგრამ დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, იმიტომ რომ არ გავიწყდება, ხო, კიდევ ერთხელ პრინციპში აი ამ სურათს მე დავურთავ მე პრინციპში ვიდეოს ბოლოს და იხილავთ, რომ არ ხდება დამუშავება თუნდაც არ ვიმინიში, იმიტომ შრეების შრიანი მინის შესაბამისად მირამბოჭის გამოყენება საერთოდ პრინციპში არ ვიცი, არ დავიცი, წარმოებითანაც შევიდოდი მე ღრმა დისკუსიაში, იმიტომ რომ მის რაღაცა განსაკუთრებულ გასხვავებას ვერ ხვდები, იმიტომ რომ მისი ეგრეთ წოდებული ლინია, ხო, გაფართოება კიდევ ჯდაჯი მეორე პრინციპში დიდად არ განსხვავდება ჩურებრივი მილი პეპე პოლიპროპილენის მილისგან, ამიტომ ისმის შეკითხვა რატო უნდა გადავიხადო და აუჭოთ პირობილად ეს თუ ის მარი სამენარი ამაში, იმიტომ რომ მირამბოჭი არის დამუშავებული და მე რა მე ჩურებრივად შემიძლია გამოვიყენო არსებული მილი პენ ეგრეთ წოდებული 20 რომელიც არც არ ემიერბით და არც მირამბოჭი დამუშავებული ცხელწყლის სისტემებში და ათობის სისტემებში. პეპიენის გამოყენება, ესე იგი, იატაკქვეშ არა, ეს 100%-იან გარანტირებულად გეტყვით, პრინციპში რეკომენდაცია არა, დაუშვებელია კომპენსაცია, გაფართოების გათვალისწინება აუცილებელი არის. ეს კი ბატონო, ზემოთა გაყვანილობაზე ყოველთვის პრინციპში ალუმინის შრით, ალუმინის შრე, ეწოდებული ალუმინის ფოლგრიებით, გარეთა შრე ეს არის მომებიველი, შუალედური შრე კიდევ ერთხელ პრინციპში ხოროთ ამ ფაქტორის გათვალისწინებით. პეპერის მიმართულებებში გამოყენება, რა თქმა უნდა, პრინციპში მიმართულება, ხო, ხარისხიანი თავაკები, ბუთი, ფიქსირებული ტემპერატურით, გაჩვენეთ ესეს პრინციპში ვიხილეთ, ხო, ფიქსირებული ტემპერატურით პრინციპში და აუცილებელი მიმართულებით ის, რომ ყოველთვის უნდა იყოს თავაკები, თავაკების ცვალებადობა ყოველთვის უნდა იყოს მიღებული, პრეს ფიტინგებში რაც შეიძლება თვითონ ფიტინგებს, ხოლო შემოწმებული ბრენდები უნდა შევარჩიოთ და აუცილებლად პრინციპში ის თერმოსკოპში დამუშავება, ანუ იმის ალბათობა, რომ გახუცილდეს შეხცევა შრეში. არ გახუცილდეს ეგრეთ წოდებული დიფუზია შრეში, არ იმუშავოს pH-მა. არ დაასებული ფიტინგების მიმართულებები მიმართულებით ჩამოვაყალიბეთ. ასეთი არის მიმართულებები, მეგრე მე რა ვიცი, ჩვენი სიტყვებით პოსი ძალიან გაგვიგზავნა პრინციპში ჩამოვაყალიბოთ ასეთი გვაქვს მიმართულებები, გვაქვს მილები, მისი გამოყენების ტექნოლოგიები უნდა იყოს შესავლელი, ჩამოვაყალიბე მეგონე კონცეფციას, შეკითხები თუ დაგებადებათ სვათაშორის ეს განსხვავებაც უნდა გავაკეთო, ჯგუფში გვექნება ასეთი მიმართულება, ხო, დაიდება იქ თქვენ თონას ნახოთ პრინციპში, რომ შეკითხები იქნება თქვენს მიერ და ხო თუ ჯგუფის წევრებს ებადება შეკითხები, იქნება კონკრეტული დღე მითითებული და იმ დღეზე შეგვიძლია ჩვენ პრინციპში იქნება ეწოდებული დაფა, იმ დაფაზე იქნება განხილული და ჩამოწერთ თქვენ პრინციპში თქვენს მიერ რაც გაინტერესებთ იმ შეკითხვებს და ამ შეკითხვებზე დიდი სიამოვნებით გავცეთ პასუხს მეც და გიორგის. აი ესეთი კონსენსუსი იქნება ჩამოყალიბებული, კიდევ ერთჯერ უნდა ეს გამიმირო და გამარტო არ მიცხნოთ პრინციპში წინა ასე ვთქვათ პრინციპში მორბედებმა ვისაც ასე ვთქვათ პრინციპში შენუშის დონეზე მაქსიმუმ ყოველთვის მითითებები არ ჩათვალოთ ის რომ რაღაცა განსაკუთრებული მოთხოვნილებას ვითხოვ მე არა ჩვეულებრივი ადამიანი ვარ და ღმერთთან დავიხაროს რაღაცა განსაკუთრებული კლეიმო და ბლეიმო დავიდო ბევრი რომ ავისწავლო კიდე და ჯერ ყველაფერი სწავლო სიბერემდე არის როგორც იძახიან პრინციპში და ასე ვთქვათ კლეიმო და აგუნები ადამიერთია ამ ხრებზე მაგრამ დისკუსიაში როცა შემოდიხართ უნდა იყოთ ანგაჟირებული
Ухат, час апробулеби, кидай ваджи да яджи, иконет, культура, зардивоба, роца прецепши, шемо дихат, администраторем там дискуссия ши, икона якос гамбартеба, да, митумедес, роца арец, тразе саубрут, митумедес, уна гачумет, хо, моусимот, адамианем за, эс концепция, ама шему, шему шалдес, культура, саят прецепши, зогадат, сакатурос мимартулеба ши, ими тома, ета, ета, прецепши, да маги тома своят, мет шеме ги требит, ай, авис, мет мабати вас мара, чуем, кат, катурес, исети, асет кат реалоба го, гадат анилю, дрес прецепши, шо и царя зец, ину навид гет, мага, ама соба, шая, чуем, ам парталоба, хо, ими тор, са Ало аргуинда, ало сите ма пати е зрачна принципши, хо чкале би шунави хмару, раке сагрехуа, ратомац, рота пирикит принципши са, и смартур бора, да ми ево водиш шуна мои хадос. Вашка со марто имаше арга мои хате бару мевар, магари бичи да, ше на драсма саулево. И ма тоа на твоја аргуинда саулба, зади дија хо, зах снимиат, кога ми мартур бада, кога ми мартур бада борза борус, тоа не схоре ба, маграм джгупи, сте ореби сагурат ве бод, еди да еди ки де рота шемо диха принципши, дискусија ше, аку ке чиен територија зиха, чиен ица себи ма дајцвот, таме тумете сецце себи არის ყოველ საგანძურზე დამოკიდებული აგებული ხო უბრალოდ პრინციპში და განსაკუთრებულს არაფერს არ მითხოთ იმიტომ რომ იქ მიმართულებები და ჩვენ ჯგუფში მიმართულებები არის დამოკიდებული აი რაც ეს დღევანდელ თემაზე იყოს და დღევანდელ პოსტზე იყოს განხილულ პრინციპში ყოველსაც არსებულ თემატიკაზე პროფილურად ვარ ჩვენ პრინციპში მიმართებული და მაგიტომაც იმიტომ რომ თვითონ ჯგუფსაც არ დასახლება სატექნიკოს და ფორუმი და არა მეკაჩავენ მაგარი ბიჭების რაღაცა ფორუმი ეს სხვა პოსტებში და სხვა იქ ჯგუფებში მოიძიეთ კეთილი იმებს